ვიცი რომ გადატვირთული ხარ, ვიცი რომ ძალიან ბევრი საქმე გაქვს ხოლმე და მადლობა რომ იცლი ჩემი აუდიტორიისთვის და მსმენელისთვის შენი მოსაზრებების და ანალიზის გასაზიარებლად და მადლობა ამისთვის. ენელა უკვე მე მგონი დროც მოვიდა, დავიწყოთ. კი, ძალიან სათუთად ვარჩევ სტუმრებს, იმიტომ რომ საკუთარი თავის პატივისცემაც არის ხალხმა, როდესაც ვიღაცის ნაზრებს გასმენინებთ, კომპეტენტური თუ არ არის, შენც უკვე აღარ ხარ, სმენადიც აღარ ხარ და საკუთარ თავს კადრებ იმას, რომ რაღაცა ზოგადი ძალიან ზედაპირულად მოსაუბრე ადამიანებთან როდესაც ზიხარ და სიღრმისეულად მოსაუბრე სტუმრები სათუთად ყავს თქვენთვის შერჩეული და მიუხედავად დროის ფაქტორისა ძალიან გადატვირთულია ბატონი ვასილი იხერხებს ჩვენთან მოვიდეს და გვესაუბროს და მაგიტომ ყოველთვის მადლიერი ვარ მისი ამის გამო. ბატონო ვასილი ბოლოდროინდელი ირანის მოვლენები, რაც ხდება ეხლა, ზავი, რამდენად დროებითია თუ ტრამპს, რომ ვკითხოთ ჰორმუზის სრუტეზე სრული კონტროლი აქვს აღებული და ამ კონტროლის ფარგლებში ის აცხადებს, რომ სანამ შეთანხმება არ მიიღწევა, ფაქტურად ჩიტიც ვერ გადაფრინდება ჩვენი კონტროლის გარეშეო. პლუს ამას ავრცელებენ ინფორმაციას ამერიკული და ისრაელის მხრიდან თითქოს მთლიანად განეიტრალებული აიქაური ძალები და თვითონ ისრაელის განცხადება ვნახე რამოდენიმე საათის წინ დადებული თვითონ მზად არიან საომრად და ყველაფერი მზად აქვს და ასე შემდეგ და რა ხდება რეალურად სინამდვილეში რა ხდება ის გვაინტერესებს ხალხს თორე მხარეებად დაყოფილი ისრაელის მომხრეები, ამერიკის მომხრეები ან თუნდაც ირანის მომხრეები აზრი და პოზიციები გასაგებია სოციალები აჭრელებულია, მაგრამ მე ვიცი რომ შენ მხარე არ ხარ და ამიტომ შენი მოსაზრებები საინტერესო იქნება. მე ახლა მიკროფონს გავითიშავ და შეგიძლიათ დაიწყო საუბარი. მესამე მაყურებელს თავისთავად ყველაზე ცხელი თემა რომელიც დღეს მსოფლიოში არის ეს არის ირანის კრიზისი რომელიც დაიწყო 28 თებერვალს ეს მცირე შესავლისათვის მაყურებელს ისაც ეცოდინება მაგრამ მცირე შესავლისათვის იქ რამოდენიმე ნიუანსს მინდა ხაზი გაუსვა. ესე იგი ეს სამხედრო ოპერაცია რომელიც ინტერვენცია საგარეო ინტერვენცია რომელიც ირანის წინააღმდეგ დაიწყო 28 თებერვალს ამერიკის შეერთებული შტატებისა და ისრაელის კომბინირებული სამხედრო იერიში ეს აქტიური ფაზით დაწყებული პირველივე დღეებში განადგურებული იქნა უმაღლესი სასულიერო პირი, უმაღლესი წამყვანი სამხედრო და პოლიტიკური ფიგურები და დღეს მივედით იმ სიტუაციამდე რომ ორივე მხარე იძახის რომ გამარჯვებული ვართ. ეხლა ჩვენ როგორ უნდა გავიგოთ უბრალოდ მაყურებელმა ხა მე კი ვიცი პასუხი ვინ როგორ მდგომარეობაშია მაგრამ აი უბრალოდ ამ რიტორიკის დონეზე იძახიან ახლა ტრამპი ჩვენ გავიმარჯვეთო და ირანელები ჩვენ გავიმარჯვეთო ისე არც ერთი არ ტყვის. უბრალოდ აქ ასახსნელია ვინ რას გულისხმობს აი ამ გამარჯვებაში და წაგება როგორ აღიქმება. ხლა ამერიკის მხრიდან წაგება იქნება თუ ის რეგიონს მთლიანად დატოვებს. მოგეხსენებათ ამერიკული სამხედრო ბაზები მდებარეობს ქუვეითში, ყატარში, ბაჰრეინზე, საუდის არაბეთში, გაერთიანებულ არაბთა სამეფოებში. ერაყშიც არის მცირე ნაწილი შემორჩენილი, მაგრამ ისიც სამხედრო ბაზის ფუნქციას ასრულებს და აი ეს ბაზები რო დატოვოს, აი მაშინ მართლა შეიძლება ითქვას რომ ამერიკა ირანთან წინააღმდეგობაში ამ კონფლიქტში დამარცხდა. იმიტომ რომ ირანს უბრალოდ ეს უნდა რომ ამერიკის გავლენები რეგიონში შესუსტეს და პირველ რიგში დარტყმა უნდა მიაყენოს მის სამხედრო ინფრასტრუქტურას, იმიტომ რომ სამხედრო ინფრასტრუქტურის არის ის წარმოდგენილი და რომელიც ასევე უხეშად და აბეტონებს ამერიკის სხვა გავლენებს რეგიონში ეს ფინანსური და ბიზნესი და მთელი ეს ხელშეკრულებები რაც ამ არაბულ ქვეყნებთან აქვს დადებული სამხედრო შესაძლებლობებზე მრავალმილიარდიანი და ასე შემდეგ. ანუ სამხედრო ბაზა ერთგვარი გარანტია არის რომ ამერიკა იქ მყარად არის. მაგრამ მეორე მხრიდან ახლა ჩვენ ვნახეთ რომ ირანს არ შესწევს იმის ძალა რომ უშუალოდ ამერიკას მიაყენოს ზიანი და ურთავს მის ინტერესებს რეგიონში. ანუ იმ არაბულ ქვეყნებს სადაც სამხედრო ბაზები მდებარეობს.
და ეს არაბული ქვეყნები, რომლებიც 10 წლების განმავლობაში გამოირჩეოდნენ სტაბილურობით, ეკონომიკის აყვავებით, ტურიზმი, რაღაც ნოუ-ჰაუები შემოდიოდა ეკონომიკის განვითარების სფეროში, ამ კუთხით ლიდერობდა გაერთიანებულ არაბთა საამიროები, როგორც მეორე სინგაპური, როგორც ფინანსური ხაბი მსოფლიოში, ბიზნეს ელიტები, ხო, ყველას დუბაი აეწერა პირზე, ხო, ამ კონფლიქტის დაწყება დუბაი. დღეს რა არის დუბაი? არაფერი, დაპაუზებულია, გაჩერებულია ეს ასეთი გამორჩეული ნავთობმონარქია. მთელი თავისი რესურსებით, პოტენციალით და ავტორიტეტით, რაც ამ კონფლიქტამდე გააჩნდა. და ყოველდღიური დანაკარგი ახლა ევროპულ პრესას თუ დაუჯერებთ, $9 მილიარდ აღემატება, 500-700 მილიონ დოლარს ეძახიან სხვადასხვა ექსპერტები. ეს ყოველდღიურად. და ახლა კონფლიქტის რომ შეწყდეს უცებ, ახლა ამას რამდენი წელი დაჭირდება, რომ ისევ დაუბრუნდეს ომამდელ ნიშნულს, რომ ის დობა კვლავ დაიმსახუროს და კვლავ გახდეს ისეთი მიმზიდველი დასავლეთისთვის და მსოფლიო წამყვანი კორპორაციებისთვის, როგორც იყო ამ კონფლიქტამდე. აქედან გამომდინარე, კონკრეტული სახელმწიფოების, აქ ამერიკის და ირანის მხრიდან საუბარი გამარჯვებაზე, ამერიკას რა სურდა, ირანს რა სურდა. ირანი ვერ მიაღწევს თავის მიზანს, რასაც ის გულისხმობს ამ ამერიკული ბაზების რეგიონიდან წასვლას. არ არის ესე მარტივად, ახლა ირანის სრულზე არ არის დამოკიდებული. და მეორე მხრიდან ახლა ამერიკას რა ის ჰქონდა ამოცანები. აქ დავაკვირდეთ ქრონოლოგიის მოვლენების განვითარების ქრონოლოგიას. როდესაც ხამასი თავს აესხმა ისრაელს ოქტომბერში, 2023 წელს. შემდეგ დააკვირდეთ როგორ განვითარდა მოვლენები. ისრაელმა იერიში მიიტანა ყველა პროირანულ პროქსი ძალას რეგიონში. იმ მომენტისთვის ბაშარ ასადის რეჟიმის ოხდიშიც რაღაც გადამსდა. ბაშარ ასადის რეჟიმის დამხობამდე მისი რეგიონული გავლენები იყო საკმაოდ შემაწუხებელი ამერიკისთვისა და არაბული ქვეყნებისათვის. ისინი ამას უწოდებენ შიიტურ ექსპანსიონიზმს, ეგრეთ წოდებული შიიტური ნახევარმთვარე. თვითონ რუკაც რო გადავხედოთ ახლო აღმოსავლეთის და ირანის გეოგრაფიიდან რო გადავხედოთ როგორ მიდიოდა ერაყი, შემდეგ სირია, ლიბანი, აი ნახევარმთვარის ასეთი მონახაზი ყალიბდებოდა. ეს იყო ერთგვარი წინააღმდეგობის ღერძი ირანის მისი ანტიდასავლურ პოლიტიკაში, რომელიც ის აქტიურად აწვება პროდასავლურ შახის დამხობის შემდეგ 1979 წელს. იერიში მიტანილი ხნა ხეზბოლაზე, ხუსიტებზე, უფრო დიდი წარმატება მიმართულებით მიღწეული ხნა ხეზბოლას წინააღმდეგ განხორციელებული მთელი რიგი სპეცოპერაციის შედეგად. მოგეხსენებათ ეს პეიჯერების ის ოპერაცია რო იყო, ესეთი უნიკალური სპეცოპერაცია ისრაელის სპეცსამსახურების, დიდი ხანია მინახია მე ეს წაკითხული მაქვს ცივი პერიოდში და ფილმებში, რაც მიუნხენის 72-ის ის ტერაქტზე, რაც პალესტინელმა ტერორისტებმა მიუნხენში ებრაელი სპორტსმენები დახოცეს და შემდეგ უკვე ისრაელმა გამოაცხადა მათზე მრავალწლიანი ნადირობის სპეცოპერაცია. ფილმის ექნება მაყურებელს ამაზე ნანახი და მის შემდეგ მსგავსი ტიპის მასშტაბის და შედეგიანი სპეცოპერაცია არ მახსოვს. ანუ ესე იგი რა გააკეთა ისრაელმა? წინასწარ შეიტყვეს ინფორმაცია, თავისთავად იცოდნენ ჯერ ერთი როგორი ურთიერთობა ჰქონდათ ერთმანეთთან, როგორ უკავშირდებოდნენ ერთმანეთს ხეზბოლას მებრძოლები. ეს იყო პეიჯერების მეშვეობით, შეტყობინებების სახით. შეიტყო ინფორმაცია, რომ ხეზბოლა აპირებს დიდი პარტიის პეიჯერს ვინიხენებ დღეს, ხო ესე ჩამოწერილია თითქმის 30 წელი ვინ ხმარობს ამას, ხო მობილურები რო შევიდნენ, მაგრამ ისინი ხმარობდნენ ამას. თუმცა როგორც უსაფრთხო და თქვა თვალთვალისათვის მოსმენაც ნაკლებად შესაძლებელია მაგ ტექნოლოგიის ალბათ და მაგას გული მაგიტო იყო. პეიჯერის შეტყობინებას ღებულობ ეს არ არის ეს ტელეფონი რო დარეკვა WhatsApp-ი რომ ასე გამოვიდნენ შენს კონტაქტზე. ხო და შეიტყვეს რომ აპირებს ასეთი გეგმა აქვს ხეზბოლა შეიძლება დიდი რაოდენობის პეიჯერები
იქ გონი ჩინეთი იყო დასახელებული, საიდანაც შესგა. მოახდინეს მათი აი ამ პეიჯერების პერეხვატი რო იტყვიან, ხო, გადაიჭირეს ეს. ხო და ჩაამონტაჟეს ასაფეთქებელი მოწყობილობები, რომელიც გარკვეული იმაზე შეტყობინებაზე უკვე ერთდროულად მოქმედებდა. როდესაც ეს უკვე დარიგდა ჰეზბოლას მებრძოლთა რიგებში, უკვე ერთ დღესაც ეს X დროს მოხდა ამის დეტონაცია და რამოდენიმე ათასზე იყო საუბარი, ჰეზბოლას მებრძოლი ძიმედ დაშავდა. ანუ ძიმე ცვლილებები მიიღო. ხა პეიჯერი რო აგიფიქრა ჯიბეში რო გიდევს, ნუ ახლა იმ ადგილს თუ არ მოგლიჯავს, ძიმედ დაგაზიანებს, გააჩნია სად გედო იმ მომენტში, ნუ ხელში ვისეჭირა ის იმათ კიდურები მოაწყვიტა. ხო, ამ კუთხით ასობით ჰეზბოლას მებრძოლი წყობრიდან გამოიყვანა იქ რამოდენიმე წუთში. ეს არ იყო თქვათ ერთი დღე და მეორე დღის თქვათ ნაკადის ერთდროულად მოხდა, იმიტომ რომ ამას ხო მალევე გაშიფრავდნენ და ყველა გადააგდებდა შემდეგ პეიჯერს. ხო, ამით ჰეზბოლას დიდი ზიანი მიაყენა. უფრო რთული ვითარება ხუსიტებს შორის. მე გონი მქონდა თქვენთან ეთერში აი ამ ხუსიტებზე მცირე მიმოხილვა. ანუ რას წარმოადგენენ? ესე იგი ხუთები, ნუ ხუთებს უძახია, მაგრამ ხუსიტები ესე უფრო ისე არის რა. ხუთი ხუნებს რაღაც ვამსგავსება, ამიტომ ცოტა ესეთი ხუსიტები. ანსარალა არის ისე რეალურად მათი სახელწოდება ანსარალა. ეს არის შიიტური გასამხედროებული მოძრაობა, ორგანიზაცია და დაჯგუფება, მოძრაობა. მათ ძალაუფლება უკავიათ იემენის ჩრდილო ნაწილში, სადაც შიიტური ტომები სახლობენ, იქ ათობით სხვადასხვა ტომია. თვითონ იემენი როგორც ერთიანი სახელმწიფო ფაქტიურად დაშლილი არ არსებობს, იმიტომ რომ სამხრეთ იემენში არიან ესე იგი სუნიტი იემენელი ტომები, ანუ შიიტებთან მათ ძალიან რთული ისტორიული გამოცდილება აქვთ. ახლა სუნიტებს და შიიტებს შორის როგორი დაპირისპირება აქვთ ისტორიულ კონტექსტში, ეს თქვენ გეცოდინებათ. აქედან გამომდინარე, როდესაც ამ ანსარალამ ხუსიტებმა ძალაუფლება ჩაიგდეს ხელში ჩრდილო იემენში, ისინი თავისთავად მოექცნენ ირანის ხა კონტროლის ქვეშ ვერ ვიტყვი, მაგრამ ერთგვარი ყურადღების და მფარველობის და მხარდაჭერის ქვეშ. გადაჭარბებული ემას საუბარი, რომ ახლა ეს ხუსიტები არიან, თქვათ ირანის ხელისუფლების ისინი პროქსი ძალა როგორც ჰეზბოლა, იმიტომ რომ ჰეზბოლა შექმნა ირანმა სამხრეთ ლიბანში 80-იანების დასაწყისში, მაშინ იქ ლიბანში მიმდინარეობდა სამოქალაქო ომი, რომელიც 75 წელს დაიწყო და ახლა ლიბანი ვინც იცის რა არის, ეს 70-იან წლებამდე, ანუ სამოქალაქო ომი დაიწყებოდა, ეს იყო ერთ-ერთი ასე რომ ვთქვათ, მშვიდი სტაბილური აყვავებული რეგიონი ამ ახლო აღმოსავლეთის აი ამ ქაოტურ იმაში, ოკეანეში. მაგრამ ლიბანის მთელი პრობლემა იმაში მდებარეობს, რომ ეს არის დიდწილად ხელოვნური სახელმწიფო სხვადასხვა ეთნო-რელიგიური კონფესიებით ერთად შერწყმით. ანუ ბუნებრივი განვითარება არ მოყოლია ამას, რომ აი თქვათ რომელიმე ეთნიკური ან კონფესიური დაჯგუფება, ჯგუფი, თქვათ ყოფილიყო, თქვათ ესე ერთგვარი გენეზისის ჩამდგმელი თუ რა ვიცი როგორ თქვა, მატარებელი, აი სახელმწიფოების მატარებელი, რომლის ირგვლივ გაერთიანდებოდნენ სხვა ეთნიკური და რელიგიური ჯგუფები. ასეთი ლიბანში არ არის. იმიტომ არის იქ სხვადასხვა დისპროპორცია. ახლა მე-19 საუკუნე თუ ავიღოთ, მათ ქრისტიანების რაოდენობა იყო უფრო დიდი ვიდრე მუსლიმების. მაგრამ ბრიტანეთის კოლონიალური პოლიტიკიდან გამომდინარე, რომელიც ის არაბულ ქვეყნებში შეღწევას ცდილობდა, რადგან მაშინ არაბული ეს ქვეყნები, რომელსაც ლიბანი და ესენი შედიოდნენ ოსმალეთის იმპერიის შემადგენლობაში და ოსმალეთის იმპერია არ იყო ბრიტანეთის მოკავშირე და ცდილობდა არაბულ ტომების აჯანყებას და სხვადასხვა გავლენების მოპოვებას აი ამ ოსმალეთის იმპერიის სხვადასხვა რეგიონებში. და იქ როგორც ახლა ევროპული ქრისტიანული სახელმწიფო, ну ოფიციალურად ახლა მუსლიმური სახელმწიფო ხო არ არის, კაცო ბრიტანეთი, ქრისტიანულია, მაგრამ ფაქტიურად ესე იგი
კი არ წაახალისა, წაუყრუასავით იმ ქრისტიანების იქ 60,000-ზე მეტი ქრისტიანი დახოცეს მე-19 საუკუნის 60-იან 70-იან წლებში. ანუ ფაქტიურად ქრისტიანების დომინანტობა რაოდენობიდან გამომდინარე და გავლენებიდან გამომდინარე კლებისკენ იყო იმის მერე მიმართული. და შემდეგ წლების განმავლობაში ახლა ვიცით არაბულ ქვეყნებში ეს მოსახლეობის გამრავლება, ну როგორ ემიტის დინამიკით, ხო? საკმაოდ დიდი ტემპებით. ირანის მოსახლეობა ავიღოთ 1979 წელს იყო 32 მილიონი. დღეს 100 მილიონამდე არიან სულ რაღაც 47 წლის განმავლობაში. გასამაგდა. იგივე მოხდა ლიბანში და ეს ქრისტიანები ტოვებდნენ ლიბანს და ეს მუსლიმები, სუნიტები და შიიტები მრავლდებოდნენ და თავისთავად დაიკავეს დომინანტური პოზიციები და უკანა პლანზე გადაწეს ქრისტიანები. ახლა დღესაც არიან ქრისტიანები, მაგრამ 100,000 ქრისტიანმა დატოვა ლიბანი. ამიტომ ლიბანის ერთიანობა, მონოლიტობა, ძაფსი არის ჩამოკიდებული და დიდწილად დამოკიდებულია რეგიონული და არარეგიონული ზესახელმწიფოების კეთილსურვილზე. აი თუ არიან შეთანხმებული ლიბანში, მაშინ იქ არაფერი ისეთი არ მოხდება. იმიტომ ყველას აქვს გავლენები სხვადასხვა დაჯგუფებებთან, ირანს შიიტებთან, საუდის არაბეთთან, ავტომონარქიებს სუნიტებში, იქ ისრაელი დრუზებთან მეგობრობს და ასევე ქრისტიანებთან. და ასეთი თამაშია. მაგრამ 75-ში ეს ბალანსი დაირღვა და დაიწყო დიდი სამოქალაქო ომი. რომელიც ამის კატალიზატორი იყო ეგრეთ წოდებული პალესტინელების, პალესტინელი არაბების მასიური ჩასახლება ლიბანში. ეხლა იმიტომ რომ იქ რამდენი ომი გადაიტანეს იმასთან ისრაელთან 48-49 წელში 67 წლის შემდეგ, როდესაც ისრაელმა შუაზე კახია ეს არაბული ქვეყნების კოალიცია, ეგვიპტე, სირია, იორდანია და დაიკავა ეს ტერიტორიები, იორდანის დასავლეთ ნაწილი და სინის ნახევარკუნძული და ჰოლანდის ეს მაღლობლები. მაშინ მერე დატოვა და ეხლა მერე ისევ კი დაიბრუნა, მაგრამ იმ პერიოდში დაკავებული ჰქონდა. ხო და მასიურად მიაწყდნენ სხვადასხვა ახლომდებარე სახელმწიფოებს ეს პალესტინელი არაბები. 100,000 დასახლდა ლიბანში და ასევე იორდანიაში. აი იორდანიაში ცოტა გადაუხო, მაგრამ ეს მაგალითად საინტერესო იქნება. იორდანიის მოსახლეობის თუ არ ვწდები გადასამოწმებელია, მაგრამ თვითონ ამ სიმართლესთან ახლოს იქნება. ესე იგი 60%-ზე მეტი შეიძლება ზოგი 80 ძახის. აი შუალედი რო ავიღოთ 70% პალესტინელი არაბებისგან ის არის შემდგარი სახელმწიფო იორდანია. ახლა ვიცით იორდანელი ასეთი ეთნიკურის არ არსებობს. ეს სახელმწიფოები შეიქმნა ოსმალეთის იმპერიის ნანგრევებზე, კოლონიალურმა სახელმწიფოებმა ასე გადაინაწილეს, ზოგ სახელმწიფოებში მონარქიები გამოცხადა, ზოგში რესპუბლიკა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხო და დაიყვნა ახლა ეგვიპტელი არაბია, ის ძველი ეგვიპტელები არა, რომლებიც ფარავნების დროს იყვნენ, ისინი სხვები იყვნენ. ხო და ეს პალესტინელები რო ჩასახლდნენ იორდანიაში, აუჯანყდნენ მეფე ხუსეინ პირველს, ჰაშიმიანთა დინასტიის წარმომადგენელს. უნდათ მისი დამხობა, რადგან ის იყო პროდასავლური და მეფე ხუსეინს არ სურდა ისრაელთან კონფრონტაციაში შესვლა, იმიტომ რომ იცოდა რომ დამანგრეველი იქნებოდა მის ვერ მოუგებდნენ ისრაელს. სხვაგვარად ჩათვალას ეს პალესტინელთა მოძრაობამ, იასირ არაფატმა და 100,000 პალესტინელი აჯანყდა იორდანიაში. ეს მოვლენები ცნობილია როგორც შავი სექტემბერი 1970 წელს მოხდა და აქ მოხდა პარადოქსული რაღაცა. ამ პალესტინელი აქ გამარტება შევიტან პალესტინელი ეთნიკური ჯგუფი არ არსებობს. რო იცოდე პალესტინა უბრალოდ რო არ მომიწიოს ყოველჯერზე პალესტინელი არაბი საუბარი. ხო ნუ მოკლედ ვიძახე პალესტინელები არაბი რო თქვა, ნუ ახლა ყველა არაბია იქ ახლა ასე, მაგრამ საუდის არაბეთში ქუეითში რო არ შეეშალოს, ამიტომ მოკლედ შემოკლებით ვიტყვი ამ პალესტინას, რა, ნუ არაბია იგივეც. ეს პალესტინელების მხარდასაჭერად იორდანიაში სირია, მაშინ ბაშარ ასადის სირიის უკანასკნელი დიქტატორის მამა მართავდა. მან აი ამ იორდანელ აჯანყებულ პალესტინელებს რამოდენიმე ასეული 600, არ ვიცი, ზოგი სხვადასხვა წყაროს სხვადასხვანაირად წერს 200, 300, ნუ 600 ტანკამდე მიაშველა.
ანუ დაიძდნენ იორდანიისკენ. მაგრამ ისინი გაანადგურა ისრაელის ავიაციამ. ისრაელის ავიაციამ გაანადგურა სირიელი ტანკები, რომლებიც მიემართებოდნენ მეფე ხუსეინის დასამხობად, ეს 1970 წელს და 3 წლით ადრე იორდანია დაამარცხა 6 დღიან ომში. მაგრამ ხო იცოდნენ ისრაელში, რომ მეფე ხუსეინი არ იყო ისრაელის წინააღმდეგ როგორც სახელმწიფოს, უბრალოდ ვერ აღიარებდა იმ მომენტში, იმიტომ რომ არც ერთი არ აღიარებდა არაბული სოლიდარობისა და ისრაელისადმი ასეთი ლოიალური მხარდაჭერის გამო, რომ იორდანიის წინააღმდეგ რამე კოალიცია არ შექმნილიყო, იმიტომ იკავებდა ნეიტრალურ პოზიციას, არ აქტიურობდა, იმიტომ რომ იორდანიამ რო აქტიურა 48-49 წელს მაგრაცემეს 67-ში კიდევ მაგრაცემეს და არ უნდოდა რომ ისივე გამეორებულიყო. ახლა ხო უნდა მიხვდე რომ რაც არ უნდა ივარჯიშო ისრაელი ათინაბის ჯიჯით წინ არის შენთან და ამიტომ შემდეგში უკვე მაგრად გაილახები ხო მესამეჯერას და ასულდა ეს იორდანიას და ამ სიტუაციის გამოსასწორებლად და იორდანიაში ეს არაბული ნაციონალისტური იდეისადმი ერთგული ხელისუფლება რომ მოსულიყო, მიტომ მოხდა საჯანყება. მაგრამ ეს ჩაახშვეს მან. ლიბანში სიტუაცია ფაქტურად უკონტროლო გახდა. ყველა ჩაერთო. ყველა იქ იყო. აი რასაც ქვია ცივი ომის პერიოდი წარმოიდგინეთ. კაპიტალისტური დასავლეთი, სოციალისტური აღმოსავლეთი. ორი ბანაკი იყო. იყვნენ სახელმწიფოები, ვინც ნეიტრალური პოზიციას ინარჩუნებდნენ, ცდილობდნენ. მაგრამ სიმპათიები მათ პოლიტიკაში და რიტორიკაში მაინც შეიმჩნეოდა ვისკენ არიან. იყვნენ ასეთი სახელმწიფოები, მიუმხრობლობის მოძრაობის სახელმწიფოები და აი ლიბანში ყველა იყო ამერიკა, დიდი ბრიტანეთი, ევროპის წამყვანი ქვეყნები, საბჭოთა კავშირი, ირანი, ნუ მაშინ ჯერ შახი იყო და შემდეგ შახი რო დაამხეს ახალი ხელისუფლება. შახი რო იყო სხვა ძალებს უჭერდა თავისთავად, ხომეინი რომ მოვიდა სულ სხვა ძალებზე გადაერთო. ისრაელი, არაბული ქვეყნები, სირია შევიდა ის ბექას ისინი დაიკავა ბექას ასუდახია მაგას მინდვრები დალინა ეს როგორ არის ქართულად არ ვიცი დალინა ბეკა ხო და ეს ბექას ისინი და 2005 თუ 2006 წლამდე ეს რაფიკ ხარირი პრემიერ-მინისტრი რომ მოკლეს ბაშარ ასადის ბრძანებით მანამდე იქ იმყოფებოდნენ იმ პერიოდიდან სამოქალაქო ომის პერიოდიდან სირიის 30,000-იანი ჯარისკაცი კონტინგენტი, პალესტინელი არაბები, შიიტები ცალკე ჯერ მოძრაობა ამალი იყო. შემდეგ უკვე 80-იანების დასაწყისში უკვე შახი რო დაამხეს, იქ უკვე ხეზბოლამ მიეშულა და ამ ლიბანელი შიიტი ახალგაზრდებისგან ჩამოყალიბა ყველაზე მისი ძლავრი პროქსი ძალა, რომელიც დღეისათვის მას გააჩნია. ხეზბოლა ეს ასეთი ვრცელი შესავალს იმიტომ ვაკეთებ რომ განსხვავება ნახოთ ახლა ხუსიტებსაც უზახიან იემენ ხუსიტებს ირანის პროქსი ძალა არ არის ისინი ირანის აქტიურად ჩარევამდე იემენში შეღწევამდე მანამდეც იყვნენ მანამდე ყველას ეჩხუბებოდნენ შეგდით სულ ერთმანეთს ეჩხუბებოდნენ ისტორიულად ამიტომ პროქსი ძალა არ არის ინტერესები რომ დაემთხვა და ერთი რაღაცა ისააქვთ მაგათ თანხმდრა საგარეო რეგიონულ პოლიტიკაში ეს პროქსი ძალად არ აქვს, მაგრამ ხეზბოლა შექმნა ისლამური რევოლუციის გუშაკთა კორპუსის ინსტრუქტორებმა, ასობიდან ინსტრუქტორი გააგზავნეს. ამაში მონაწილეობა ასევე მიიღო ხაფეზ ასადის სპეცსამსახურებმა 80-იან წლებში დასაწყისში ჩამოაყალიბეს და ყველაზე ძლიერი პროქსი ძალა ზუსტად ჩამოაყალიბა აი ლიბანის სამოქალაქო ომის პერიოდში. ყველა ერთმანეთს ებრძოდა პალესტინელი, ქრისტიანი, სომხური თემი იყო, სუნიტი, შიიტი, დრუზი, პროდასავლური, ანტიდასავლური, პროსაუდერი, პროსაბჭოური, კომუნისტი, მემარცხენე, დემოკრატი, ლიბერალი, ანტილიბერალი, ყველაფერი იქ იყო. ამიტომ ლიბანის ისტორიის შესწავლას იმ პერიოდში ვინც გადაწყვეტს, გირჩევთ ზომია მცირე იმით შემოიფარგოთ, იმიტომ რომ იქ შეიძლება მთელი სიცოცხლე არ გეყოთ მაგის დეტალურად რომ ჩაწვდე ვინ სად როგორ არის. მოკლედ ასეთი მოზაიკურად და სირთულისგან არის შემდგარი ეს ლიბანი. და აი ზუსტად მივედით იქამდე რომ სად რომელ რა პირობებში ჩამოყალიბდეს ლიბანური ხეზბოლა, ვინ იყო ამის სული ჩამდგმელი? ეს იყო ირანი. ეს შემორჩა. და ამ ისრაელის სპეცოპერაციები დაწყებული ამ ხამასის თავდასხმით ისრაელზე
შემდეგ ისრაელმა რომ მიიტანა იერიში, ხეზბოლა ძლიერ დაასუსტა იმ პერიოდში. შემდეგ გაანადგურა მათი სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა ხასან ნასრალა და მთელი მაგის მომხრეები, წამყვანი ფიგურები. და შემდეგ უკვე ხუსიტების მიმართ იქ ძირითადად ახლა აქტიურობს ამერიკის ავიაცია და ავიამზიდები გააჩნია ამერიკას და იქ უფრო უმარტივდება და ისრაელი არის კონცენტრირებული მაინც აქეთ ლიბანისკენ რომ საფრთხები აერიდოს ამ მიმართულებიდან, იმიტომ რომ ახლა შემაწუხებელია თავისთავად ხო ყოველდღე რაკეტები რო ცვივა შენ ქალაქებს. ხო რაღაც უნდა იქონიო, თუ ასე საარტილერიო და საავიაციო დარტყმები და არ ხდება ამის განხორციელება, მივდივარ ზუსტად ახლა დღევანდელ ვითარებამდე, როდესაც ისრაელის ჯარი შედის სამხრეთ ლიბანში, რომელიც სხვათა შორის მას დაკავებული ქონდა 82 წელს შევიდა. 82 წელს შევიდა ისრაელის ჯარი იქ და სხვათა შორის ქრისტიანული გასამხედროებული ფორმირებები უჭერდნენ ისრაელს მხარს, იმიტომ რომ ხელში ამოუვიდათ ეს პალესტინელი გასამხედროებული დაჯგუფებები და ცალკე აქეთ ეს სხვა ისლამისტური დაჯგუფებები. და ისრაელი მათ ქრისტიანებს იქ არაფერს არ ერჩოდა, ლიბანელ ქრისტიანებს, იმიტომ რომ ლიბანელი ქრისტიანები არ უქმნიდნენ საფრთხეს ისრაელს. ხოლო სასწრაფოდ ლოგიკურია იქ ბაშარ ჟმაიელი იყო ახალგაზრდა ქრისტიანი ლიდერი, რომელიც პრეზიდენტად აირჩიეს და ერთ კვირაში მოკლეს სირიის სპეცსამსახურებმა მოიცილეს, მაგრამ ამით მაინც ახლა ისრაელმა თავისი გავლენები იმ პერიოდში შეინარჩუნა. შემდეგ ისრაელმა ჯარები გაიყვანა თუ არ ვცდები 2000 წელს და ამის შემდეგ ხეზბოლამ შეავსოს ვაკუუმი. იმიტომ რომ ლიბანური არმია როიცოდეთ ახლა. ხო შეუძლია ხარ როგორ შეიძლება სახელმწიფო ხარ პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი არის, მთელი აპარატია, თავდაცვის სამინისტრო, უშიშროება, სასამართლო, პროკურატურა, ყველაფერი რო ჩვეულებრივად მოქმედებს. მაგრამ ამდენი ისე დისპროპორცია ეთნიკურ რელიგიურ იმაში, სუნიტების, შიიტებს შორის, ლიბანური არმია ნუ არ ვიცი რა შევადარო. ნუ მეცნება ხომ, პირადად მე ღიმილი მომდის ამ იმას, რომ ლიბანურ არმიას მესმის, იმიტომ რომ იმდენად არაკომპეტენტური და რა ვიცი რას დავამსგავსო შეურაცხყოფო არავის არ მივაყენო. კარგით, მოკლედ ძალიან სუსტი ასე ვიტყვი. იმიტომ რომ ცოტა შორს აგვიყვან ლიბანის არმიის შესაძლებლობების შეფასება. დიდი წილა შედგება ასევე შიიტებისგან. თუ ახლა ლიბანის ხელისუფლება, რომელსაც მართლა მობეზრდა ხეზბოლას ეს ბოგენი და სულ საფრთხეები, ხეზბოლა ესწრებს ისრაელს, ისრაელი ბომბავს ლიბანს და იქ უნადგურდებათ ინფრასტრუქტურა და ხალხი იხოცება. ნუ რა შეაწყობს ეს ლიბანის ხელისუფლებას? არ უნდა, მაგრამ ძალა არ შეცდებს, რა უნდა, როგორ უნდა განეიარაღოს. შევიდეს შიიტურ კვარტალებში და ახლა იარაღები და ტანკები, ეს სამოქალაქო ომია. რომელი ჯარით უნდა შევიდეს, რომელიც შიიტებისგან შედგება, ის შენ შემოგიბრუნდება აქ. ხო და ამიტომ ასე რო ვთქვათ, ლიბანის ხელისუფლება იმის ამარად არის, რომ აი რას იზამს ისრაელი. შეიძლება თუ არა ის რომ ხეზბოლა ხერხემალში გადაამტვრიოს. ვერ აქტიურობს ამ მიმართულებით. ამიტომ ეს სამხედრო ოპერაცია ერთგვარი ბუფერული ზონის შესაქმნელად არის ისრაელის მხრიდან. ნუ შემდეგ ამას რა პროცესები მოყვება იქ ვითარება გვიჩენებს, მაგრამ მე რატომღაც გონია რომ იგივე სცენარი იქნება, რაც 80-იან დასაწყისში მანდაც ყავთ ისრაელს მხარდაჭერები, იმიტომ რომ მობეზდათ ეს ხეზბოლას გასამხედროებული დაჯგუფებების ეს ბოგენი და ეს დამოუკიდებელი ნაბიჯები. იმიტომ რომ ხეზბოლა რაკეტებს რო უშვებს ეს ბეირუთის მთავრობასთან არა შეთანხმებული. როგორ აქეთ ცალკე არმია, კაცო ერთიანი სახელმწიფოა, თავისი ყველაფერი ატრიბუტიკი სახელმწიფოს და შენ აქ რაღაც დაჯგუფება ხარ გასამხედროებული და ეს რო ყველაზე ძლიერ სახელმწიფოს ახლომოსავლეთში. ხო პრობლემის ის არის, ხო მატარებელი სიტუაცია ლიბანის ხელისუფლებისთვის. ხო, ამიტომ ეს ვითარება მაინც გაგრძელდება და ხეზბოლას განიარაღება როგორ უნდა მოხდეს, ნუ ეს არ ვიცი, სანამ მასებში მაგათ მხარდაჭერა გააჩნია შიიტებ მასებში, არ ვიცი, ეს ძალიან რთულია ამის პროგნოზირებას, ამას ვერავინ ვერ დაგიწერთ ამ გეგმას როგორ იქნება. ახლა მივდივართ თვითონ ირანამდე. აი ამის სპეცოპერაციის შემდეგ მოხდა უცებ ასე ელუსებური დამხობა ბაშარ ასადის რეჟიმისა 2024 წლის დეკემბერში,
რომელიც ბევრისთვის სიურპრიზი აღმოჩნდა, იმიტომ რომ 2011 წლიდან 2024 წლამდე ამდენი ხანი რო გასტანა, აი დააკვირდით 2015 წელს, როდესაც რუსეთის ფედერაცია უშუალოდ სამხედრო გზით ოფიციალურად ჩაერთო სირიის კონფლიქტში. მან ეს უკვე ბოლო ამოსულთქვა იმ რეჟიმის, რო არ ჩარეულიყო იმ წელს რომ დაამხობდნენ. არ ქონდა უკვე რესურსი, იმიტომ რომ ბაშარ ასადმა მხოლოდ დაღუპულთა სახით სამხედროები 100-120,000 დაკარგა 2015 წელს. დაღუპულთა სახით. რამდენი დაჭრილები იყო, რამდენი დეზერტირები. იმიტომ რომ მაშინ ოპოზიციის ოპოზიცია რა დავარქვათ, შეიარაღებული ფორმირებები, ვინც განუდგნენ ასადის რეჟიმს და იქ ოპოზიციონერებიც იყვნენ, მაგრამ ამ ისლამისტურმა მოძრაობამ ისინი უკანა შთანთქა და უკანა პლანზე გადაწია, იმიტომ რომ არაეფექტური იყო მათი ის თქვათ სამობილიზაციო და რესურსების მოზიდვის ეს პოლიტიკა. და სხვადასხვა სახელმწიფოებმა არაბულმა ქვეყნებმა დააფინანსეს სხვადასხვა დაჯგუფებები. ახლა მაგის ჩამოთვლას აზრი არ აქვს, იგი იმდენი იყო. ერთმა მეორე შთანთქმა, მეორე მესამეს დაუპირისპირდა პროსაუდურ დაჯგუფებებმა გაანადგურეს პროყატარული დაჯგუფებები, შემდეგ იმათი ნაწილი ამათ შეუერთა. მოკლედ სირიის კონფლიქტიც იგივე რაღაც ლიბანური მას გავს, რომ მაგრამ საერთო სურათის დახატვისათვის ეს უნდა ითქვას, რომ ამ ვითარებაში ბაშარ ასადმა რა ქნა რომ მოეხდინა ოპოზიციის მარგინალიზაცია და თავისი აღემაღლები ნახა თვითონ დიქტატორული კი იყო, მეთოდების მართლა დიქტატორი იყო. ციხეებიდან გამოუშვა ყველა ისლამისტი რადიკალი, ტერორისტი. და ისინი თავისთავად დაუპირისპირდნენ ასადს. და შემდეგ უყურეთ შეხედეთ ვინმებდის ეგერ ჯებჰათ ალ-ნუსრა, ჯეიშ ალ-ისლამი, სხვადასხვა ისინი გასამხედროებული ფორმირებები ჯიხადს დაწყობენ და ამით ცდილობდა რაღაც საერთაშორისო მხარდაჭერა მოეპოვებინა ან გაენეიტრალებინათ საგარეო მათი მხარდაჭერები ამ ჯიხადისტური დაჯგუფებების. ეს მაგათ ვერ მოახერხა სხვადასხვა მიზეზების გამო და რუსეთი და ირანის დახმარებით მან გასტანა 2024 წლამდე. თვითონ ირანმა რა ქნა ახლა ბაშარ ასადის რეჟიმის გადაშენისათვის. ეს დაახლოებით რამდენი იყო იქ? ზოგი საუბრობს 20 მილიარდი დოლარი დახარჯა ასადზე, მაგრამ მე ფიქრობ გაცილებით მეტი იქნება, ამიტომ 13 წლის განმავლობაში იქ უფრო მეტი დაждდებოდა. 150,000-მდე როტაციით რო ჩავთვალოთ, შიიტი მებრძოლები მიავლინა ირანმა ასადის გადასარჩენად. ჯერ თვითონ ირანელ სამხედროებზე მე მივალთ იქ ვინები იქნა გაგზავნილი. სხვადასხვა შიიტი მებრძოლები. ავღანეთიდან ეს იყო ლივა ფათიმიონის დაჯგუფება, პაკისტანელი შიიტებიდან ეს ლივა ზეინაბიონის დაჯგუფება. ერაყული შიიტური მილიციებიდან იყვნენ დაჯგუფება ეს ხაშტალ-შააბი და სხვადასხვა ფორმირებებიდან, ასევე იყვნენ იემენელი ხუსიტებიც, მცირე ნაწილი. და თავისთავად ლიბანური ხეზბოლა მთელი თავისი რესურსით იქ 12,000 ხეზბოლას მებრძოლი იყო იმას გამოვლილია სირიის კონფლიქტში. და 3,000-მდე მგონი დაკარგა დაღუპულებით ხეზბოლა მაშინ. და თვითონ 1000-ობით მებრძოლი გაგზავნა გუშაქთა კორპუსიდან ბასიჯიდან. 2011-დან 2024 წლამდე ასადის დამხობამდე ირანმა სირიაში დაკარგა 75 გენერალი. მაქვს მათი სია ჩამოწერილი ქრონოლოგიურად, ვინ სად როდის რომელი იმიდან იყო უწყებიდან, ირანის სამხედრო უწყებიდან იქნებოდა ეს ბასიჯი თუ გუშაქთა კორპუსი, თუმცა გუშაქთა კორპუსი 95%-ში დომინირებდა ამ სიიდან. და წამყვანი გენერლები მათი სხვადასხვა ფორმირებების სად რომელ ფრონტზე დაიღუპა. ამ 75 გენერლიდან მხოლოდ 4 თუ 5 მოკლულ იქნა ისრაელის ავიაციის იერიშის მიტანის შედეგად. ანუ ის სირიაში ხო ბომბავდა ისრაელი აქტიურად ამ პროირანულ და პროშიიტური დაჯგუფებების ბაზებს და პოზიციებს. აი ამ ვითარებაში ისრაელის ავიაციის მიერ 4-5 გენერალი, ირანელი გენერალი იქნა მოკლული სირიაში. ასადი დაამხეს, წინააღმდეგობის ღერძი შუაში გახლიჩეს, მაგრამ აქ უკვე სულ სხვა დინები წავიდა უკვე კონფლიქტი.
მე აქ მცირე იმით ჩამოვწერე როგორ ვითარდებოდა მოვლენები ახლა თანამედროვე კონფლიქტის იმასზე. ორი დააგვირდით ირანში მე მაქვს ნათქვამი ორჯერ ვარ ნამყოფი. შარშან ვიყავი იანვარში ვიყავი, ყუმშიც ვიყავი და თეირანში. იქ მქონდა საუბრები ახალგაზრდებთანაც და თავისთავად უკმაყოფილო არიან თავიანთი მდგომარეობით, როცა ხედავენ იქ დუბაი და ისინი არაბული ქვეყნები როგორ გრიალებენ. და ირანს გაცილებით მეტი რესურსი აქვს არანაკლებ მათზე და პოტენციალიც რომ მათზე უკეთ იყვნენ. და უკმაყოფილობის ის ბაზა არის. თან ახალგაზრდებში ახლა რელიგიური დიქტატით, ახლა ცოტა რაღაც უნდა შეამსუბუქო. ახლა ეს ირანელი ხელისუფლებას მოუწევს ამის გათვალისწინება, თორე მუდმივ პერმანენტული ასე ყოველთვის ვერ დააბრალებ გარე ძალებს. ყოველთვის გარე ძალებს ვერ შეტენი შენი მოსახლეობის უკმაყოფილებას. იმან აჯანყა, იმან აჯანყა. ბაზა რო გაქვს აჯანყების, ესაა შენი პრობლემა, თორე გარე ძალები რომ ამას გამოიყენებენ, ეს შენც იცის და ყველა მიცის. არ უნდა აიძულო მოსახლეობა იქამდე რომ სურდა შენი დამხობა. თან გააქვს ეს რესურსი. რაღაცები უნდა შეცვალო, რაღაც პოლიტიკის კორექტირება უნდა გააკეთო ქვეყნის შიგნით და რეგიონულ სფეროში, რომ ეს საკითხი მოაგვარო ეკონომიკურ სფეროში და ეკონომიკიდან მოდის მემკვიდრე პოლიტიკური საკითხებიც. ამ პირიქით პოლიტიკურ სფეროში მოაგვარო და უკვე ეკონომიკურ სფეროზე დაეთყობა ეს. დააგვირდა ახლა ეს საპროტესტო აქციები რომ დაიწყო დეკემბრის ბოლოს, იანვრის დასაწყისში ახლა. იქ ასობით ათასი სხვადასხვა ქალაქებში. ამას თან დაერთო შეიარაღებული პირების გამოჩენა ამ დემონსტრანტების რიგებში. აგერ ზუსტად როგორც იყო იმაში სირიაში, ეს ყველაზე ნათელი მაგალითი დემონსტრანტებს შორის გაჩნდნენ ეს მსროლელები, სნაიპერები, რა ვიცი, ტყვიამფროებით, ავტომატებით და იქ 100-ზე მეტი 150 თუ რაღაცაზე სამართალდამცავი დაიღუპა ხელისუფლების მხრიდან. მერე ტრამპაც აღიარა აგერ რომ ჩვენ ქურთების ხელებით ვაწვდითო იარაღს დემონსტრანტებს. მაგრამ ბოლომ არ მივიდაო ეს შეიარაღება, ეთქობა ქურთებმა დაიტოვეს. ესეც აღიარა. არ ვიცი, ახლა როგორ შეიძლება მაგის დაჯერება ეს არ ვიცი, მაგრამ ფაქტია დემონსტრანტებს შორის ახლა იარაღის მარტო ხელში ჩაგდება ეს ასე მარტივი არ არის. მისი გამოყენება უნდა იცოდე. დაშლა, აწყობა, დამიზნება გადაადგილება სროლისას ეს უკვე გამოცდილი მებრძოლების ისაა. ქუჩიდან ასე აგერ გააჩერეთ ნებისმიერ ჩაატარეთ ვინ რამდენ იმას დაშლის თუნდაც კალაშნიკოვს ან იმაზე ამერიკულ იმაზე M16-ს. ვისა გამოცდილება? უნდა კონდეს ამის გამოცდილება. შეიძლება რაღაც აწეს აქვს, მაგრამ არა ისეთ მასშტაბს როგორც ახლა ირანის იმაში ქონდა. ანუ საპროტესტო აქციების სამართლიანი დიწილად სამართლიანი მოსახლეობა როდესაც ეკონომიკური მას აპროტესტებს და შენ რეაგირება არ არის, მე ის აუცილებლად გადადის პოლიტიკაში, იმიტომ რომ პოლიტიკოსებს და მართლ ძალას აბრალებს, რომ ეს საკითხი არ გვარდება და მხოლოდ რეპრესიებით პასუხობ. თუმცა მე ვჭირდება ის მასშტაბები რეპრესიების, რაც გაცხადა 100,000-ზე მეტი დაჭერილი, 43,000 დახოცილი, სახელგვარებით რომ ნახავთ ფოტოსურათები, დღეს მგონი არა ეს პრობლემა. გავრცელდება ბოლო მშობელი ახლა დაუბრუნდა მშობელი რაღაცნაირად ამ ინფორმაციას გაავრცელებს. არა ირანი ისეთი ჩაკეტილი როგორც ამას წარმოაჩენენ. ჩაკეტილი რო ყოფილიყო ჩილოკავკასია რა შოშია ჩილოკორეასავით. ამდენი აგენტურა არ ეყოლებოდა იმას ისრაელს. იქ არა ისე ჩაკეტილი როგორც უბრალოდ გარკვეული ისა აქვს მაგას შეზღუდვები და სხვა ტიპის რეჟიმია. რომლის ცოდნა აუცილებელიც არის ამ სახელმწიფო მოდელის ამ სტრუქტურის რაც სასულიერო პირებმა შექმნეს დრადობად განახო არ დამხობილა. ანუ ეს საპროტესტო აქციების გამოყენებით და იარაღის მიწოდებით ხელისუფლების დამხობა ვერ მოხერხდა. ეს ერთი. ამის ფონზე ოღონდ სამხედრო შემდეგ რო რაქნეს სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობის განადგურება იქნება ამით ჩამოიშალოსო ხელისუფლების ვერტიკალი ან იმდენად შესუსტესო რომ ის დეკემბერში და იანვარში მუხტი გაათმაგებულად გამოვიდეს იმიტომ რომ მაშინ ხო არ იყო ასეთი მხარდაჭერა ხო ეს ყველა ძალოვანი ცოცხალი იყო და პორირებდნენ ამ იმას ხო რეპრესიებს და საპროტესტო აქციების ჩახშობას
და იქნება ახლა ამ სამეთაურო შტაბების ლიკვიდაციით მე ირანს ვიკლებ 25 წელია და ვერავის ვერ იხსენე ვინ დატოვეს ცოცხალი. Ყველა ეს პირები იმას 80-იან წლებიდან ესენი მოდიოდნენ. ერთი დარჩა ღალიბაფი, თეირანის ყოფილი მერი გუშაგის კორპუსიდან და მოხამედ ღალიბაფი თუ როგორ არის მაგის ეს ღალიბაფი. და კიდევ იქ 2-3 ერთი მგონი პენსიაზე არის, თადარიგის არის უკვე გენერალი და მორჩა გუშაგთა კორპუსიდან მეთაურები უკვე არავინ არ დარჩა ეს ბირთვი ვინც იყო 80-იან წლებიდან. ანუ ამათი განადგურებით იქნებ მოსახლეობას გამოვიდეს, მაგრამ რას ხედავთ? გამოვიდა ვინმე? ნახეთ, ანუ რატო? ხო გამოდიოდნენ კაცო დეკემბერ-იანვარში არავინ ეს მართველები ეს ყველა თავის პოსტზე იყო. ეს გენერალი და ეს გუშაგთა კორპუსიდან და ეს ალი ხამენეი. ეხლა რატო არ გამოვიდნენ? რასთან გვაქვს საქმე? ეს არ არის საინტერესო? წესით არ ამგონი ახლა იანვარი-თებერვალი აგერ თვენახევარში ერთ თვეში ხელისუფლებას მიმართ შენი ლოიალობა ხო არ უფრო დადებითი ხო არ გაჩნდებოდა კაცო? თან იანვარის საპროტესტო აქციების ჩახშობის შემდეგ პირიქით დაელოდებოდი შენ დროს როცა ამ ხელისუფლებას ფეხი წაუწდებოდა. აგერ მეტი რა გინდათ? ამაზე მეტი. დახმარება, მაგრამ არ მოხდა ეს. ეს გეგმა, ეს გეგმის მეორე ნაწილი. მესამე, ეთნიკური ფაქტორის გამოყენება. აქ მქონდა მე ეს წინა ერთი წამით ხალი, ნიშნავს ხალიჩს. ყალიბაფი, ხო, კი აგერ. ნახეთ მაყურებელს ვეტყვი, რომ ბატონ ვასილს მეტწილად ან რუსულ ენაზე უწევს, ან სპარსულად სტატიები იქნება თუ სამუშაო, რასაც თვითონ აკეთებს ნარკვევებს წერს და მეტწილად უწევს, ქართულად ნაკლებად უწევს ხოლმე საქართველოში ამ სტატიების და რაღაცეების დაწერა, შეკვეთილი სტატიები, რაზეც მუშაობს თვითონ კვლევიდან გამომდინარე და ამიტომ უჭირს ხოლმე, თორე ქართულად მეტყველება რომ არ უჭირს, კი ხედავთ. ამიტომ ავიწყდება ეს ტერმინები და მადლობა თქვენ აქტიურობისთვის და იმას ვიმახსოვრებდა ქართულ იმაში რომ არ ვაწყდები ამას ხელახლა მიწევს მაგის რო ნახო ახლა როგორ წერია სპარსულად ეს მოხამედ ყალიბაფი მაგას წავიკითხავდი მაგრამ რო არ მაქვს ნახე რუსულად ვიცი გალიბაფ მაგრამ გ არ არის იქ იმიტომ რომ სხვანაირად იწერება ხ არ არის რუსულში და ისინი ვერ დაწერენ ან ყალიბაფ უნდა დაეწერათ ან გალიბაფ და დაწერეს გალიბაფ და ჩვენთან ასე არის ქვეთს გ შეიძლება და ყს იქ მაგას რომენახა მაგის სახელგვარი როგორ იწერება უფრო ზუსტად ვიტყოდი. კარგით, ახლა იმას ლექციის ტიპის ლაივია ჩემო ძვირფასებო. მე არ მიჭერს ხოლმე აღიარება, ჩემი კომპეტენცია ამ საკითხში და ამ სფეროში საკმაოდ დაბლა არის და აქედან გამომდინარე არ ვერთვები ზოგადი შეკითხვა დავსვი დასაწყისში და ფაქტიურად ლექციას გვიკითხავს და ესეთი ლექციები დღეს სადმე უფასოდ ვინმე მოგასმენინოს ეს ქართულ სივრცეში კი არა, მაგრამ სოფლიოში არ არის და ამიტომ დალაიქება, სტუმრის გამოწერა, გაზიარება, დაგეზარებათ, ბევრი მაყურებელი უნდა ყავდეს ესეთ ლაივებს. ბოდიში ვასილ განაკრძე. ხო, ეთნიკური ფაქტორის გამოყენება. ირანის სახელმწიფოებრიობა დღეს დგას ორი წამყვანი ეთნიკური ჯგუფის სიმბიოზე, შეთანხმებაზე. ურთიერთთანამშრომლობას. ეს არის ირანელი, აზერბაიჯანელები და სპარსელები. თავისთავად სპარსელები უფრო მეტნი არიან. ახლა თვითონ სპარსელები, ვინც სპარსელობს, ისინი თავისთავად უფრო მეტს მიაწერენ საკუთარ რაოდენობას, მაგრამ ირანელ აზერბაიჯანელებზე მეტი არიან. ისინი 20-25 მილიონის ფარგლებში მერყეობს ირანელი აზერბაიჯანელები. არ შეგვეშალოს ჩვენი მეზობელ აზერბაიჯანელებთან, სხვა არის. სხვა მენტალობაა, სხვა საერთოდ კულტურა და სოფხედულობაა, საერთოდ რადიკალურად. უბრალოდ ეთნიკური იმით შორეული ისო გაქვს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ ერთი ხარ ახლა. ეს დღევანდელი აზერბაიჯანის რესპუბლიკა და ირანის პროვინცია აზერბაიჯანის მოსახლეობა, სხვადასხვა. ეთნიკური ფაქტორი, ეს ორი ძირითადი ფაქტორი. შემდეგ მოდის სხვადასხვა, მერე მოდის ქურთები. 8 მილიონამდე ზოგი 12 ძახის, ზოგი 7, რაღაც ასე. ძნელია ასეთ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში მცხოვრები ეთნიკური რელიგიური ჯგუფების კონფესიების რაოდენობის დაზუსტებით ცნობა შეუძლებელია ბევრი სპეციფიკური მომენტებიდან გამომდინარე. რა რეჟიმი მართავს, ვინ მართავს,
ეხლა სადამ ჰუსეინის სუნიტური უმრავლესობა რომ მართავდა, ის არ იტყოდა რომ შიიტები 80-70% არიან, ხო, თავისთავად არ იტყოდა. საერთოდ არ იყო ეს თემა ხსენებაში. იგივე სხვადასხვა ქვეყნებშიც ხდება, იმიტომ რომ პოლიტიკა ასეთი არ აწყობთ, მათი ზუსტად გაჟღერება. და თვითონ ახლა ირანის ხელისუფლებაც არ აკეთებს პედალირებას ამაზე, რომ სხვა ეთნიკურ ჯგუფებში რამე გარიყულობა არ გაჩნდეს. მეტყვი სხვა ისლამია მათი გამაერთიანელები და ეს ირანული ნაციონალიზმი. ირანის სახელმწიფოებრიობა ყველა იმ ქვეყნის შვილები არიან, სადაც ცხოვრობენ, რაც ირანი იწოდება იმ საზღვრებში, რაც ახლა ჩვენ ვიცით, ხო? ეს ქურთები, შემდეგ მოდის ეს არაბი სუნიტები 3 მილიონი, იქით 3 მილიონამდე სისტან ბელუჯისტანის პროვინციაში მცხოვრები სუნიტი ბელუჯები. ქურთებშიც შიიტები არიან, სუნიტები ზოგი ძახეს, შიიტები უფრო მეტი არიან და სუნიტები ასე. ნუ მოკლედ ამას ჩვენ არ შევეხებით, მაგრამ როგორ ისა მოზაიკური ვიცი. მერე იქ ლურები არიან, მერე ბახტიარისტომები, მაზენდერანელები, მაგრამ ყოველას კრავს ეს ირანული ნაციონალიზმი შიიტური ისლამის აიმით მეთაურობით. შახის დროს ეს იყო მონარქია და სპეცსამსახურები, რაც აკონტროლებდა სიტუაციას. დღეს ეს არის გუშაქთა კორპუსი და ისლამი. მოსასულე პირების ისე კასტა, ფენა. ანუ ეთნიკური ფაქტორი ირანის დაშლაზე რო საუბრობდა ბევრი, აგერ გააუნადგურეს ის ახლა ქურთები შეიჭრნენ რაღაცა იქ და ქურთებს მარტივე გაანეიტრალებენ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ქურთები სახლობენ იმ რეგიონებში, სადაც ეთნიკურ ირანელ აზერბაიჯანელებს მიაჩნიათ, რომ მათი ტერიტორია ირანის ფარგლებში. მაგრამ იქაც განსაზღვრა, იქ ქურთები რო ცხოვრობენ, მაგრამ ის ჩვენია. ანუ ქვეყნის შიგნითაც აქვს ეს რაღაცები, ესე ტერიტორიული ისინი, რომ ეს თქვენი ისტორიულად არ არის. ამიტომ ირანელ აზერბაიჯანელები და აქედან გამომდინარე უკვე მართველი ელიტა, სადაც საგზნობად არიან წარმოდგენილი ირანელი აზერბაიჯანელები. ბოლო-ბოლო ალი ხამენეი და მოჯტაბა ხამენეი აზერბაიჯანელები იყვნენ, ხო? ახლა მოჯტაბა არ ვიცი ცოცხალია თუ არა, მაგრამ აზერბაიჯანელები იყვნენ. შაშა რომ მოკლეს გენშტაბის უფროსი მოხამედ ბაყერი აზერბაიჯანელი იყო. ეხლა რომ გაანადგურეს ამ გუშაქთა კორპუსიდან, იქიდან 4-5 თვარცდები, როგორც ეს წყაროები მოწმობს, ისინიც ეთნიკურად აზერბაიჯანელი იყვნენ. 12 დიდი აიათოლადან 3 თუ 4 აზერბაიჯანელია, ირანელი აზერბაიჯანელი. ასეთ პირობებში ირანელი აზერბაიჯანელი რატომ უნდა აუჯანყდეს ცენტრს, როდესაც ის პირადად მართავს იმ ცენტრს? ანუ დაშლა ამ ორი იმის არ გამოხდა. სპარსელები არის ფუნდამენტი, ირანელი აზერბაიჯანელები არის ეს კონსტრუქცია, დაშენებული და სხვა ეთნიკური ჯგუფები, ვინც ამათგან გაერთიანებული, ქმნიან ამ ერთიან სახლს. რა მოდელი არა, რეჟიმია, მე კარგად ვიცი, უბრალოდ ვიძახი, რაც არის იქ, რეჟიმის შეფასება, ახლა წავიდეთ ამას ცალკე გადაცემა გავუკეთოთ, ახლა მოსავლეთის რეჟიმების სპეციფიკები. ანუ ეთნიკური ფაქტორის გამოირიცხა. იმიტომ რომ არ მიდიან. დააგვირდით, რა მოხდა, როდესაც ხო ვიცახეთ ეთნიკურ ფაქტორს როგორ არ აქვსო, კაცო, ავიწროებენო. ერაყში რა მოხდა სადამ ჰუსეინის დამხობის პერიოდს რო შევეხოთ 2003 წელს დასავლური კოალიცია ამერიკის მეთაურობით რო შეიჭრნენ. და დაამხეს სადამ ჰუსეინი, ვინ უჭერდა მხარს, ვინ გამოვიდა, ვინ გამოვარდა წინა ფლანგზე? ქურთები და შიიტები. იმიტომ რომ ქვეყნის ერაყის მოსახლეობის უმეტესი ნაწილი არის შიიტი, 60-65%, შემდეგ მოდის სუნიტები და ცალკე ქურთები. ქურთები ცხოვრობენ ჩრდილო-აღმოსავლეთ და ჩრდილო-დასავლეთისკენ, თურქეთის საზღვრისკენ, მთიანი რეგიონები და ნავთობით მდიდარი რეგიონები. მათ ათობით წელი აქვთ ბრძოლა გატარებული ბაასისტური ნაციონალისტური არაბიზაციის პოლიტიკის წინააღმდეგ, რაც ბაღდადის ხელისუფლება ახორციელებდა. ბაზა ქონდათ მათ. რო აჯანყდნენ. ირანში ამაზე მეტი ბაზა რა გინდა? ვერტიკალი ფაქტიურად ჩამოშალეს, ნუ ასე ჩანს, რომ ჩამოშალეს. გაუნადგურეს აჯანყდნენ. რატო არ ჯანყდებიან? იარაღს აწვდითო, მაგრამ არ იქნა გამოყენებული როგორც ამას ვარაუდობდნენ, რატო არ იყენებენ? ხო ნიადაგი ერაყში ხო შეუწყეს, ხო აჯანყდნენ ერაყელი ქურთები. ესე იგი როგორც ჩანს ბაზა არ აქვს ხო მოსახლეობაში ქურთებს, ვინც იარაღით არიან მზად ებრძოლონ ირანის ხელისუფლებას. იმიტომ რომ ეს ბაზა რო ყოფილიყო და ამერწმუნოთ იმ 8 მილიონ თუ 7 მილიონ ქურთში,
დაახლოებით ნახევარი მაინც, ნახევარი 50% რო ყოფილიყო. თუ წარმოგიდგენთ ახლა 7 მილიონის 50% რო იყოს მომხრე, აუჯანყდეს ირანის ხელისუფლებას. ის ხელიდან გაუშვებდა შანსს ამ მომენტს და იარაღს არ აიღებდა ხელში. და მიაწვდნენ ამ იარაღს. ყველა სახეს იარაღს და საჰაერო თავდაცვის იმასაც უპილოტო საფრენ ზონასაც შეუქმნიდნენ, რომ ირანის იმან ავიაცია თუ რაც შემორჩა, იმათმა ვერაფერი ვერ ქნა. ანუ არ არის ამის ბაზა. როგორც ამას აბუქებენ, თორემ გამოჩნდებოდა ეს. არ დაიმალებოდა, იმიტომ რომ ამაზე მეტი ხელსაყრელი მომენტი არ ვიცი რა უნდა იყოს, იმიტომ რომ შაჰი რო დაამხეს ორ თვეში, მარტში, თებერვალში დაამხეს, ორ თვეში კი არა, ხო, ერთ თვეში, მარტში ირანის ქურთისტანში დიდი აჯანყება დაიწყეს ქურთებმა გამოყოფისთვის. გამოყოფა უნდათ, სანამ წასულიყო არ ვიცი, მაგრამ გამოყოფა უნდათ. და 83 წლამდე გასტანა აჯანყება სხვადასხვა ინერციით. 10-14000 ქურთი შეეწირა ამას. დაიღუპა. მაშინ ერახთან იყო დიდი ომი დაიწყო 80 წლის სექტემბერში. ხელშეწყობი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ვერაფერი ვერ ხდეს მოსახლეობაში დიდი მხარდაჭერა არ ჰქონდა. შეიძლება იმედი არ ჰქონდათ რომ რაღაცას მიაღწევდა, მაგიტომ იყო ამეთი ეს ასეთი პასიურობა, რო არ უჭერდნენ ამ შეერაღებულ ამბობს ხელისუფლების თეირანის წინააღმდეგ. თუ მართლა არ უჭერდნენ, იმიტომ რომ არასდროს მიაქცეთ ეგზა. ნუ ეს კვლევის საგანია, ძნელია თქმა, ფაქტი ის არის რომ მასიურად არ გადასულა. იგივე არაბი სუნიტები. არაბი სუნიტების უდიდესი ნაწილი ირანელი სამხედროების რიგებში იბრძოდა ბაასისტორის სუნიტური ხელისუფლების წინააღმდეგ 80 წელს რო შეიჭრა ერაყში. ახლა სადამის ჯარი სუნიტებისგან და შიიტებისგან შედგებოდა. მაგრამ თუ თეირანი ისლამისტური მთავრობა ჩაგრავს, მანამდე შაჰის რეჟიმი ჩაგრავდა, გიშლიდა არაბიზაციის ის რო არ იყო არაბული კულტურის განვითარებას ხელს უშლიდა, ჩაგრავდა ასე, ამაზე მეტი ხელსაყრელი რა გინდა კაცო და ირანის ტერიტორიას იქით 40-50 კილომეტრი თუ 100 კილომეტრი წინ შევიდეთ. დაიკავეს. ხო, გადადე მაგის მხარესთან გაიქეცი, მაგრამ არც ერთი მოხდა, არც მეორე მოხდა. მცირე ნაწილი იყო ხოლმე. ნუ არა ირანის სახელმწიფო, ანუ ეს რისკი მიყვას ეს საუბარი. ირანის სახელმწიფო ზღვაზე რო საუბრობ, ჯერ უნდა შევისწავლოთ იმ ეთნიკური ჯგუფების ადგილი აი ამ სახელმწიფოში. მართლა აქვს ის იმ ჩაგვრას იმ მასშტაბებს როგორც იძახიან. როგორც ამას იძახენ. ხო? მაგრამ ვერ ხედავთ ამ მასიური იმას. ხვალდაზე რა იქნება, არ ვიცი, შეიძლება რაღაც მოვლენა სხვანაირად შემოტრიალს, მაგრამ მე ვიძახე დღევანდელ სიტუაციაზე რაც შექმნილია აგერ დღევანდელი თარიღით. და ბოლო ახლა რა რჩება? სამხედრო ინტერვენცია. ნუ ეს ალბათ ყველაზე უტოპიური და მომაკვდინებელი და გაუაზრებელი ნაბიჯი იქნება ამერიკის მხრიდან თუ ეს გახორციელდა. სად უნდა შეუტიოს ჯერ ერთი არ ვიცი. სად რომელი მხრიდან? ირანის ტერიტორია, ირანი არის ესე იგი საფრანგეთზე, გერმანიაზე და დიდ ბრიტანეთზე ერთად აღებული დიდი. ხო, რაღაც ასე, 1,700,000 კვადრატული კილომეტრი. აქედან 60%-ზე მეტი მთიანი ისა. ზაგროსის და ელბურსის მთები. ეს მთელი კასკადი. უდაბნო არის 40% მეტი თუ არა, ქვეყნის ნახევარი. სად უნდა შეუტიო? ჯერ ერთი პლასტარმი არ გვაქვს. ერაყში ქურთები და შიიტები მაინც დახვდნენ. იმიტომ რომ შიიტებს ეზღებოდათ სუნიტური ბაასისტური ხელისუფლება, რადგან ძლიერ ახშობდა მათ ნებისმიერ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ აქტივობას და რელიგიურ აქტივობას, იგივე ქურთებიც ანადგურებდნენ ეთნიკურ იმად, ხო, გაზის მოწამლა და ქიმიურ შეტევაზეც იყო ხალაბჯა და მთელი რიგი ისინი რეპრესიები. ირანის შემთხვევაში ვინ დახვდება იქ? სად რო შედიხარ, ვის ეყნობი? ადგილზე არ ჭირდება, თუ არ ჭირდება, მაშინ ნუ არ ვიცი, სული სიგიჟეა, თუ ამერიკას უნდა მთელი ჯარი ჩაწყვეტოს რეგიონში, მაშინ დაიწყებს ამას, მაგრამ სამხედრო ინტერვენცია შეიძლება განხორციელდეს იმ გაგებით, რომ უფრო ფიქრობ აი ბლოკადის გაგრძელება, ან არ გაგრძელება, რა ვიცი, 7 პარასკევი აქ ამ ტრამპს ხან შემოაქვს, ხან აუქმებს, უკვე არც უყურებ ამ ნიუსებს. იმიტომ რომ ტრამპი იძახეს ბლოკადას მოხსენიო, ირანი იძახეს ერთ საათში ჩვენ ბლოკადას არ ვხსნითო. მე ირანი იძახი მე ვხსნიო, მე ტრამპი იძახეს მე ბლოკადას ვადებო. მიდის პინგ-პონგის თამაში, ვინ სად როგორ, მაგრამ ფაქტია რომ ჰორმუზის სრუტეში მუშაობს განსაკუთრებული რეჟიმი,
რომ ირანი შერჩევით არჩევს ამ ტანკერებს, რომელი დროშის ქვეშ მცურავი ტანკერს აქვს უფლება გაიაროს ირანის საზღვრთან ახლოს ეს კონტროლირებად ზონაში, გაიაროს უსაფრთხოდ და შემდეგ უკვე იქით ოკეანეში და სხვა წყლებში გააგრძელოს მოგზაურობა. მაგრამ უსაფრთხო არ არის სხვა გემებისთვის, ვინც არამეგობრულ სახელმწიფოთა იმაში სიაში არიან, ხეშად რო ვთქვათ, ნუ ეს არაბულ ქვეყნებს ეშინიათ. იმიტომ რომ მაინც ახლა სამხედრო ბაზები ამერიკის იქ რომ მდებარეობს, იქიდან ახლა არ გასროლი არაფერი, მაგრამ სადაზვერო კუთხით და ინფორმაციის დამუშავება და რაკეტების გადაჭერა და ირანის საჰაერო თავდაცვის იმის შესაძლებლობების აღმოჩენა ნეიტრალიზება, ნუ აქედან ხორციელდებოდა როგორც ირანის მხარე ეძახეს და თავისთავად იერიში იქნა მიტანილი და ასევე როგორც ამერიკის რეგიონული მოკავშირეები იქნა მიტანილი აი ამ ქვეყნების მიმართ, სადაც ამერიკული ბაზებია განთავსებული. ერთგვარი სადამსჯელო ოპერაცია, იმიტომ რომ ამერიკას ვერ დასჯის. ბოდიში და ფეხებს ვერ მოჭამს კონკრეტულად ამერიკას. ახლა სად ამერიკის პოტენციალი ახლა ფინანსური და სამხედრო ყოველ ირანს არ ეყოფა 100 წელი ახლა იქამდე რომ მივიდეს და პასუხობს იმით, რაც გააჩნია ბერკეტები. ეს წინააღმდეგობის ღერძი ჩაიშალა უშუალოდ სახმელეთო გზით, მაგრამ არ შეჩერდა. ერაყში მოსახლეობა გითხარით უკვე 60-დან 70%-ამდე, უფრო 65-ია შუალედი შიიტები არიან, მაგრამ ესენი ირანელებისნაირი ისეთი შიიტები არ არიან, არაბები არიან ჯერ ერთი. ახლა რადიკალები და ის იმით არ არიან, ახლა ამერიკასთან თანამშრომლობენ და ნუ პროდასავლური საერო რეჟიმი ითვლება. თეოკრატიული რეჟიმი არ არის ირანში. მაგრამ არის გასამხედროებული ძლიერი დაჯგუფებები, იქაც შექმნა ირანმა პროქსი ძალები. ამ შესაძლებლობას ხელიდან არ გაუშვებდა. ყველაზე წამყვანი არის ხაშტალ შააბი. მაგის სამობილიზაციო რესურსი 200,000 ხდება და ყოველწლიურად ოფიციალურად ბაღდადის ბიუჯეტიდან, ცენტრალური ბიუჯეტიდან ფინანსდება თუ არ ვცდები 3 მილიარდი დოლარით. ამის გარდა სხვადასხვა ისინი საქმიანობა, კონტრაბანდული საქმიანობა და მთელი რიგი ესეთი მაქინაციები, რაც მის შემოსავალს კიდევ უფრო ამდიდრებს და მის გავლენას, ხო, მოსახლეობაში. რაღაც წააგავს ხეზბოლას. ხედავ იმ პარამეტრებს, იმიტომ ისეთი იმის ნაბიჯებს კოპირებენ, რაც ხეზბოლა აკეთებს მოსახლეობაში სოციალური დახმარება, რაც სახელმწიფოს პრეროგატივა უნდა იყოს წესით. მაგრამ თავიანთი რიგების გასაძლიერებლად და პოზიციების გასამყარებლად და ეს სიმპათიების გასაძლიერებლად აკეთებენ ამას. იქ სოლიდარობის სახით სოციალური დახმარება გაჭირვებულთათვის და ასე შემდეგ ომის ვეტერანები და ასე შემდეგ. მათი ოჯახების და ასეთი მხარდაჭერა ხდება მათი მხრიდან. კიდევ ეს რო ახსენე ახლა ხუსიტები ანსარალა ირანის ხელში არის ეს კოზირი. რით უნდა უპასუხოს? არაფერი, დეცენტრალიზაციის თავდაცვითი სისტემა ამუშავდა ირანში. გაუნადგურეს თითქმის ყველა წამყვანი სამხედრო ფიგურა, მაგრამ წინააღმდეგობა გრძელდება. მოყურეთ, შარშან როცა იერიში მიიტანეს ირანზე 12 ნომერის იმას. მაშინ მე მოვისმინე რომ ირანის სარაკეტო პოტენციალი 80% იქნა განადგურებული. სარაკეტო. ნუ ბირთვული იმის უკან დავახიეთ. ეხლა რო დაიწყეს სამხედროის, ნუ ახლა ამ პერიოდში დააგროვებდა ის თავისთავად. და რაც დააგროვა და რაც შემორჩენილი ჰქონდა, იმის 90% გავანადგურეთ აგერ პირველ კვირაში. და ახლა გუშინ წავიკითხე 40% აქვს ის ხოლო განადგურებულია. ვერ გავიგე, კაცო, რამდენია განადგურებული? ესე კიდევ აქვს რაკეტები, კაცო? არ ვიცი, ეხლა 40 და ხვალ ეთქვა საერთოდ არ გაგვინადგურებიო არაფერია და რანაირად ხდება ასეთი ახლა 90 თქვით აგერ 3 კვირის წინ და ეხლა 40 მეუბნებით კაცო და ამიტომ ძნელი ახლა უბრალოდ მაყურებელი რო ისჯეს ასე მოისმენს გაატარებს არ დაიმახსოვრებს ყოველდღიურობაში დაუბრუნდება სამსახურის ბავშვი ბაღი სკოლა და საცალია ციფრების დამახსოვრება არა მე რო ვიკვირს კაცო თუ 90 გაუნადგურეს აგერ თებერვლის შუა რიცხვებში დღეს 40%-ის როგორ იძახი განადგურებული დანარჩენის 60% აქვს ისე მე არ ვიცი რანაირისა აქ ამათ სტატისტიკა მაგრამ ფაქტია რომ ჯერჯერობით აქვს ირანს პოტენციალი რომ წინააღმდეგობა გაუწიოს წინააღმდეგობას უწევს უბრალოდ როგორ პასუხობს ახლა ირანი ჰორმუზის სრუტის ბლოკადა
ხო ნახეთ რომ ეს სოფლიო ეკონომიკისთვის და რეგიონული სახელმწიფოებისთვის რომელიც პროამერიკული პროდასავლურებით მოიაზრებიან ნავთობმონარქიები, ხო? ქუვეითი, ყატარი, ბაჰრეინი, გაერთიანებული არაბთა სამიროები, საუდის არაბეთი. ნუ საუდის არაბეთს უფრო მეტი მოქნილობა აქვს, იმიტომ რომ წითელ ზღვაზე იქითაც აქვს გასაქანი. მაგრამ ამათ რო არ აქვს გასაქანი ქუვეითი, ბაჰრეინი, ყატარს და იმას სამიროებს, აი ეს უნდა გაიარონ სრუტე. სპარსეთის ყურე, შემდეგ ჰორმუზის სრუტე და იქით უკვე ინდოეთის ოკეანე და აქით უყურეთ რომს გავიდნენ, უნდა გავიდნენ აქით თუ ევროპისკენ მიაქვთ გეზი, ბაბელ-მანდების სრუტე, რომელიც კონტროლდება და დარტყმის ქვეშ არის ხუსიტების მხრიდან ეს პროირანული ძალები. მოკლედ იქაც ურტყამენ, აქაც დარტყმის ქვეშ არიან. ანუ ეს ორი წამყვანი ბერკეტი აქვს ირანს. სხვა მეტი რით უნდა უპასუხოს ბაზებს, ბომბაზას, იმ სამხედრო და ნავთობ-გაზ ინფრასტრუქტურას ურტყამს. ახლა წარმოვიდგინეთ, მე ახლა გდანში რო ვცხოვრობ, გდანის ხელა უზარმაზარი ნავთობის კომპლექსი. აწყობილი მუშაობს საათივით, ათასობით მუშა არის. 3-4 დრონი შახედი წყობრიდან გამოგიყვანს ამ იმას ცელს. რამოდენიმე თვით. თან ეს ერთი დარტყმა. დიქო, მარტო 3 დრონს ხო არ ესწრებს ირანი კაც. იმას რამდენი საჭირდება იქ რესურსი რომ ის გააჩირო, გადაკეტო, მოწმინდო, ხელხა დაადგა და ამ დროს კიდევ დაგარტყამენ. ისევ დაიწყო კიდევ დაგარტყამენ, ანუ არ გაძლევენ საშუალებას აღადგინო შენი დაზიანებული ინფრასტრუქტურა, რომელიც ლომის წილი შემოსავალი მოაქვს შენ ბიუჯეტში და რომელზეცაა მიჯაჭვული შენი მოსახლეობის კეთილდღეობა. ანუ პრობლემებს უქმნი უკვე არა მარტო თვითონ რეჟიმებს რომ მათი პოზიციებს უთხომ, მოსახლეობაშიც უქმნი პრობლემებს და პირდაპირ ეს შიგნიდან დაარტყამს უკვე რეჟიმს. ანუ გარე ინტერვენციის შიში კი არა აქვს, უკვე შიგნიდან ბუნტი. უკმაყოფილება. ხო და ირანს აქვს ეს ბერკეტი. ჰორმუზის სრუტე, ბაბელ-მანდების სრუტე, მაგრამ ის არ ამოუქმედებია ხუსიტების ის. არ ჭირდება. ნუ ჯერ ამაზეა შეჩერებული, ხედავთ რომ აქ პედალირება გაკეთებული, აქ მუშაობს ამ მიმართულებით. Так, და ეს სამი ის აქვს ახლა ბერკეტი. ეხლა მივიდეთ მოლაპარაკებებზე. მოლაპარაკებები ახლა ფინალი მაინც რა იქნება. ხა პირველი რაუნდი მოლაპარაკებების ჩატარდა პაკისტანში. გავიხსენოთ წინა ფორმატი, ვისი მეშვეობით, ვისი შუამავლობით იყო ომანი. ომანზე გეტყვით ეხლა ერთზამით. ხო აგერ სწორად აღნიშნა ლექსომ, ხეზბოლა და ხამასის სარდაბებში ამზადებენ რაკეტებს და ირანსაც ხო ახლა სადაც ხეზბოლა და ხამასი კუსტარულად რაღაცა იმის ვიღაცის იმის სადუქნის იმაში სადღაც გამოჭედილში რაღაც იმა რაკეტებს რომ ამზადებს და ირანს მართლა გაუჭირდება თან მით უმეტეს ირანი ემზადებოდა ამისთვის. რამხელა ბუნკერებია და მე სხვათა შორის ესეთი ინფორმაცია წავიკითხე უბრალოდ კვლევის კუთხით არ ჩავძიებულ ვარ, იმიტომ რომ იმდენი ზღვა ის არის ინფორმაცია ვერ ვაწყდები თან აგერ წიგნის მაგ დასასრულებელი ირანის შახზე ვერ ვიცვლი ამდენ იმას ამ პარალელურად ინტერვიუ და ეს ინფორმაცია გადამომწმინდა, მაგრამ მოვინიშნე და სხვათა შორის შეიძლება აქაც იყოს გარკვეული ახსნა თუ რატომ ვერ ხერხდება ირანის არაკეტო პოტენციალის სრულად განადგურება, სრულად თუ არა, მაგრამ სრულად ვერასდროს ვერ იქნება 100%. აი დიდი ნაწილი რომ ირანს არ კონდეს თავი, თქვა კვირაში ერთი რაკეტა გაუშვას, კიდევ კონდეს საშუალება. ბუნკერები. უზარმაზარი ბუნკერები, რომლებიც 100-ობით მეტრით არის ქვემოთ იმაში. მთებში. მრავალი კილომეტრებით გადაჭიმული. და მე წავიკითხე ეს ინფორმაცია რომ ამ ბუნკერების მშენებლობას მთელი გვირაბის ქსელებით, ხო, მანქანები და ის შედის მთელი ის სამხედრო ტექნიკა, რაკეტების გადაზიდვა შიგნით ამ ბუნკერებში და სხვადასხვა ლოკაციებიდან ამოიყვანა. ამ ბუნკერების მშენებლობაში ეხმარებოდნენ ჩრდილოკორეელი ინსტრუქტორები, პროფესიონალები ამ დარგისა. კიმ ირ სენმა ჯერ მაშინდელმა ჩრდილოკორეის დიქტატორმა 1980-იან წლებში გააგზავნაო ამ ტექნიკური ჯგუფი აი ამ საკითხში ირანის დასახმარებლად.
ხო და შესაძლოა ესეც იყოს სიმართლესთან ახლოს, იმიტომ რომ იმ ბუნკერების აშენებას ამას მარტო რესურსები არ, ამას ცოდნა სჭირდება. და ირანელები ახლა ვერ გაიღვიძებენ, მოდით ახლა როგორ გავთხაროთ ბუნკერი. სად ვისგან ვისწავლოთ? აბსოლუტურად გაგიჩნდეს, მაგრამ ტექნოლოგია ხო გჭირდება მაგისი როგორ კეთდება, რომ ეს ამხელა 500 მეტრი ქვემოთ რო ხარ, ის ზემოთ მასა რო არ დაგეცეს, არ გაგსრისოს, ამას ხო გჭირდება ტექნოლოგია, როგორ გრუნტებში და როგორ იმისი მთიანი ის როა აროდა თუ როგორ უძახია მაგას. გრამი როგორ მიწაზე ხდება მაგის გაკეთება. ნიადაგს გულისხმობთ? ნიადაგი, ხო. ნიადაგი. როგორი ნიადაგი? და ხა კორეელებს ვინასწავლეს ამ ბუნკერების გათხრაში იმდენი ბუნკერია. და ხა ენვერ ხოჯაცკი კი ასწავლიდა ალბანეთის კომუნისტი დიქტატორი 1946 წლიდან 45 წლიდან 1985 წლამდე. ესე იგი 40 წელი იყო. თითო ალბანელ ოჯახზე თითო ბუნკერი ააშენა. ბირთვული ომისთვის ემზადებოდა. დაინგრა ეს კომუნიზმი, გარდაიცვალა ხოჯა მანამდე 85-ში და შეერჩა ალბანეთს ეს ბუნკერები. და მასია ეს ჩილოკორია, მანდაცა ბუნკერები და თავისთავად ის სპეციალისტები დაეხმარებოდნენ. ისე საინტერესოა, მოვიძებ მე ამაზე ინფორმაციას გადავამოწმებ. მართლა თუ არ არის, სადღაც ვიღაცას გაეპარებოდა კვლევაში უბრალოდ რო ამას არ აქცევ ყურადღებას და სამხედრო მიმდინარეობის პროცესში ეს აქტუალური არ არის. ახლა ურტყამ საავიაციო ბაზას, ურტყამ პორტებს, ურტყამ იქ სამეთაურო შტაბებს და რაკეტების განლაგებაზე რატო ვერ ხდება განეიტრალება? თურმე ბუნკერშია? კი, მაგრამ ბუნკერების საიდან? ანუ უკვე ბუნკერებამდე რომ მივდივართ, უკვე ჩნდება ინტერესი რომ ეს საკითხი იქნას შესწავლილი, იმიტომ რომ მანამდე არ ჩანდა და რატომ და შემესწავლა ბუნკერი? როგორ გააკეთეს ირანელებმა? თან არ იყო მათი დანიშნულება რა, რამდენად მძლავრი და მნიშვნელოვანი იქნებოდა ირანის ხელისუფლებისთვის. ეს ომის ვითარებამ გვაჩვენა, თორემ მანამდე ბუნკერები, ხო აქვს ბუნკერი, რა ვქნათ ახლა? აქვს. ყველას აქვს, რუსეთსაც ექნება, თურქეთსა და იმასაც. მაგრამ ახლა ხო დაჭირდა ირანს, როგორ დაჭირდა ამ კონფლიქტში, ხო ნახეთ რომ შეინარჩუნებინა თავისი პოტენციალი. ხო და მოლაპარაკებებს რო დაუბრუნდეთ ახლა იმას, აქტიურობდა თავიდან ომანი. ომანზე გეტყვით ორი სიტყვით. მე დაწყებული მქონდა ამაზე კვლევა დაწყებული, ოღონდ რუსულად. ქართულად აქ ჩვენთან ეს ერთი არ ფასდება და აქ არავის არ დაინტერესებს, არავინ არ ამის დაფინანსებელი რო დაბეჭდოს. წიგნი, მაგრამ შევჩერდი მე. ფაქტიურად მიუახლოვდი დასრულებას, მაგრამ გადავერთე სხვა მიმართულებით. შახის სპეცსამსახურებზე მაქვს დასასრულებელი რამოდენიმე ტომი და ჯობია ამას მივხვდე მეთქი და მე უკვე გადავერთობ მაგას. მან ის წიგნი ეხება, ესე იგი, შახის უკანასკნელი ომი დავარქვი მაგას და არის ასახული ჯერ ერთი შახის რეგიონული პოლიტიკა მთელ იმ აღმოსავლეთში, მაგრამ აქცენტი კეთდება ომანის კონფლიქტში მონაწილეობაზე. როდესაც 1960-იანი წლების დასაწყისში ომანის სამხრეთ-დასავლეთ პროვინცია დოფარში მოხდა კომუნისტური აჯანყება. ანუ იქ ცხოვრები დოფარის ტომები აუჯანყდნენ სულთანის ავტორიტარულ დიქტატორულ რეჟიმს, რომელიც მართლა ძლიერ ჩაკრავდა მათ. და გვერდით მათ მოიშველიეს სამხრეთ იემენის დემოკრატიული რესპუბლიკა, კომუნისტური, მაოისტური არა, მარქსისტული რეჟიმი, რომელიც შეიქმნა 1967 წელს ბრიტანელების რეგიონიდან გასვლის შემდეგ. იქ რამოდენიმე 10-ზე მეტი თუ არსებები სამეფო იყო, მაგრამ იმა კომუნისტებმა დაამხეს ისინი რა, ეს მონარქიები და ერთიანი სამხრეთ იემენის კომუნისტური ის შექმნეს და გახდა პლასტარმეტი სიომის პირობებში საბჭოთა კავშირისა. და სამხრეთ იემენი ესაზღვრება იემენის ამ დოფარის პროვინციას. და თავისთავად ახლა ყველა იყენებს ამ ბერკეტს თავისი გეოპოლიტიკური ინტერესების გასატარებლად. ხო და მიეხმარენ ომანელ იმას კომუნისტებს, ამ დოფარის კომუნისტებს. და არც ერთი არაბული სახელმწიფო არ მიეხმარა ომანს ამ სამხედრო ძალით ეს კომუნისტური აჯანყება ჩაეხშოთ, იმიტომ რომ ხელისუფლებაში სულთანი ყაბუს ბენ საიდი მოვიდა 1960 წელს, მამამისი დაამხო, იმიტომ რომ ტირანიული მმართველი იყო და მის პირობებში სიტუაციის გაუმჯობესება ვერ ხერხდებოდა. ბრიტანელებმა დაეხმარეს მან ამ გადატრიალების მოწყობაში, მაგრამ ბრიტანელებმა ჯარი არ გაგზავნეს, იმიტომ რომ რეგიონიდან გადიოდნენ და ახლა ახალი ჯარის გაგზავნა ომანის იმაში მონაწილეობისთვის ხალხაჭერას არ მოიპოვებდა ხო ბრიტანეთის იმაში პარლამენტში. ანუ არ დააფინანსებდნენ ჯერ ერთი ამას და არც მოსახლეობა დაუჯერდა მხარს.
საუდის არაბეთმაც არ დაუჭირა მხარი, იმიტომ რომ ისტორიული რაღაც იქ დავები აქვს ტერიტორიული ოაზისი, ბურაიმის ოაზისი და რაღაც დავები აქვს ტერიტორიული ისტორიულად. თან განსხვავებული ისლამია იქ, იბადიზმი. იმაში, ომანში. ხო, ახლა საუდის არაბეთში სუნიტური ისლამია, ხო, ვაჰაბიტური, ვაჰაბის ზახია. იმაში თურქეთში და ეგვიპტეში სუნიტური ისლამია, ირანში შიიტური ისლამია. იემეჩი ხუსიტების ეს ანსარალას ისლამი, ზეიდიზმს ეძახიან ისლამის განშტოება, შიისთან ახლოს არისო. და აი ომანში არის იბადიზმი. ვერც გავარკვიე რომ მხარეს არიან ეს სიმართლეთა სუნიტებისგან თუ შიიტებისგან. მაგრამ განსხვავებული რელიგია. მიუღებლობა იყო ერთის საუდის არაბეთს და არ მიეხმარა. მაგრამ გამოჩნდა ირანის შაჰი, რომელიც დასავლური ამ კერძოდ დიდი ბრიტანეთის რეგიონიდან გასვლის შემდეგ გადაწყვიტა რეგიონში ეს ვაკუუმი შეეცო, კომუნისტებისგან განედევნა ეს რეგიონი და დომინანტური სახელმწიფო გამხდარიყო და გაგზავნა რამოდენიმე ათასიანი საჯარისო ნაწილი სულთანი კაბუსი და გადაარჩინა მაშინ იმის ომანი დაშლისკენ და შემდეგ მონარქიის დამხობისკენ და ეს ახსოვთ მე ახლა იქ კი დაამხეს რევოლუცია მოხდა იქ შაჰი დაამხეს მაგრამ ირანმა როგორც სახელმწიფო ხო მიეხმარა კაცო შაჰია იქ ფადიშაჰია ვეზირია თუ აიათოლა ხო მიგეხმარა სახელმწიფომ როგორც ასეთმა ხო ირანის სახელმწიფომ გადაგარჩინა და ის ახსოვთ იმას ომანელებს და ამიტომ არასდროს არ ღებულობენ მონაწილეობას რომელიც ირანის წინააღმდეგაა მიმართული არა თვითონ ნეიტრალური სახელმწიფოა არანაირ იმაში ავანტურებში არ მონაწილეობს წყარე მშვიდი საკმაოდ სტაბილური განვითარებული სახელმწიფოა და მით უმეტეს ამ კონფლიქტში მხარს არ უჭერს არანაირი იმას ქმედებას რომელიც ირანის წინააღმდეგაა მიმართული ერთად არიან იმაში ჰორმუზის სრუტეს ეს ომანის ჩრდილო ნაწილი აქ ასე რომ დავხედოთ რუკას და ირანის ეს ხო სამხრეთი ნაწილი ერთმანეთს ესაზღვრება ამ კუთხე მოც სრუტე გადის იმაში ხო შუაში გამყოფია მათი ამ სახელმწიფოებს ეს ახსოვთ და შუამავლობა იყო უბრალოდ ამიტომ რომ ომანი როგორც ნეიტრალური და ვერ იტყვის რომ პროდასავლური ან პროირანულია ვერც ერთი ვერ იტყოდა და მათი შუამავლობით დობაც ჰქონდათ ირანელებსა და დასავლელებსაც მიმდინარეობდეს მოლაპარაკებები. ამ მიმდინარეობისას ნახეთ ჩარჩენ რა უქმნის. ისრაელმა დაიწყო მოლაპარაკებისას. ის კარა ჩაიშალა და ვსჯოდა მეორე დღეს დაარტყეს. მედის მოლაპარაკებები ისეთი განცხადებები ისმის, მეთქი всё ავშენდით დალაგდა სიტუაცია, მე მიხარო და მახმაგირო და დაარტყეს მორიგი რაუნდის დაწყებამდე. ეხლაც იმაში ჟენევაში მიმდინარე მოლაპარაკებები და ვენაში იყო დაგეგმილი. ისე იგივე გამეორდა. და აქვს ახლა ამ იმაზე ირანელებს დობას თქვენ ენდობთ რომელიმე მაყურებელი კვლავ წახვიდოდის შეხვედრაზე ასეთ იმაზე? არ წავა არანაირად. და ომანის ფორმატი ამ კუთხით უკანა პლანზე გადაიწია ჯერ. მაგრამ გააქტიურდა უფრო წონიანი მოთამაშე. ერთადერთი მუსლიმური სახელმწიფო რომელსაც გააჩნია ბირთვული ბომბი პაკისტანი ირანის მეზობელი აღმოსავლეთით და პაკისტანის დაინტერესება ირანის ერთიანობისა მე მაქვს არაერთხელ დაწერილი ნათქვამი იმიტომ რომ ორ სახელმწიფოს ესაზღვრება ეს სისტემ ბელუჯისტანის პროვინციები ბელუჯი ტომები რომელიც პრობლემებს უფრო უქმნიან პაკისტანის ხელისუფლებას მან სხვათა შორის 1970-იანების დასაწყისში დიდი აჯანყება მოხდა პაკისტანელი ბელუჯების და ვერ ახშობდა ხელისუფლება ახალი დამარცხებული იყო იმასთან ინდოეთთან ომში იქით მოუწია შემდეგ ბანგლადეშიდან წასვლა ეს აღმოსავლეთი პაკისტანს ეძახდნენ მაგას თუმცა რა კავშირი ჰქონდა რამოდენიმე 1000 კილომეტრით იყო დაშერებული ბანგლადეში და ისიც პაკისტანი იყო ბაცო აქეთ პაკისტანი და პაკისტანი იქით მხარეს ახლა ეს იგივეა საქართველო აქ რო არის და ეხლა ის ჩეხეთიც იყოს მეორე საქართველო. ხოლო არანაირი კავშირი არ ქონდა და შენ მაგთავდი აქედან თბილისიდან იმ საქართველოს. ხო არ არის ესე აბსურდია ხო და იქ ისე იყო პაკისტანიც ის იყო და იქ ახლა ბენგალელი ნაციონალისტები აჯანყდნენ და იქ დაამარცხეს ინდოეთის მხარდაჭერით. ხო და დასუსტებული იყო და ვერ ახშობდა ამ იმას ბელუჯების აჯანყებას. იქ ირანის შაჰი მიეხმარა დიდძალი სამხედრო ტექნიკა მიაწოდა, ვერტმფრენები მიაწოდა 2 მილიარდი დოლარი კრედიტი მისცა თუ აჩუქა არ ვიცი და დაეხმარა და ახსოვს ეს პაკისტანსაც
ეს არ ნიშნავს რომ მოიყვარს, მოდი ჩაგეხუტო ირანს ჩემი ის ხარ. ასე არ უყურებენ მანდაც. არ უნდა რატომ უნდა აწყობდეს ირანის დაშლა, როდესაც ეს ავტომატურად ირანის დეცენტრალიზაცია გამოიწვევს სხვადასხვა ეთნიკური პროვინციებით ჩამოყალიბებულ ცენტრებს და მეეჭვება ირანის ბელუჯისტანი პაკისტანისადმი ლოიალურად იყოს განწყობილი, რადგან მათი ლოიალობა იქნება განწყობილი პაკისტანელ ბელუჯების მიმართ. და იქ ძლივ ჩაახშოს 70-იანებში, აქეთ ინდოეთთან დაპირისპირება აქვს. იქით ქაშმირში კონფლიქტია და ეხლა კიდევ ეს თავსატკივრი გაუჩნია და ეს ინდოეთისთვის პლასტარმი იქნება მე პაკისტანის წინააღმდეგ. ანუ ირანის ბელუჯისტანი თუ დაიშალა თეორიულად რომ დაუშვათ. და ამიტომ აქტიურობს პაკისტანი და არ უნდა რომ მივიდეს კიდევ უფრო ფართომასშტაბიან დაპირისპირებაზე. და ეხლა საუბრობენ მორიგი რაუნდი უნდა გაიმართოს. პაკისტანის აქტიური მონაწილეები და პაკისტანთან ერთად არ დაბავიწყდეს იგულისხმება ასევე საუდის არაბეთის და ჩინეთიც. იმიტომ რომ პაკისტანს გააჩნია ძალიან მჭიდრო კავშირები საუდის არაბეთთან და ჩინეთთან. ხო, ასე არ ხდება ახლა იქ როდის პრემიერ-მინისტრი შაჰბაზი გამოვიწყდა მაგის ის არის ანუ ოდიოზური ის არის ქარიზმატული ის. ხო, პაკისტანის პრემიერ-მინისტრი რომ ზის ასე და მოდი ახლა ირანთან დაიწყო მოლაპარაკებები და აქეთ ჩინეთსაც პრობლემები აქვს ამ სრუტის დაბლოკით, იმიტომ რომ ირანის ნავთობის 90%-ს ჩინეთი ყიდულობდა. ირანის ნავთობი მოპოვებულ ნავთობის გადამუშავებულს, რომელიც ტანკერებზე აგერ მიტანილია ტანკერებამდე ის მიქონდა ჩინეთს. ეს ხო პრობლემაა მაგათთვის. საუდის არაბეთისა პრობლემა რეგიონის ეს უსაფრთხოების ის რომ მოშლილია კიდევ რომ მიდის დაპირისპირება და თავისთავად კოორდინირებულად ხდება მათი შეთანხმება და პაკისტანის პრემიერ-მინისტრის განცხადებაც დიდწილად შეიძლება მივიჩნიეთ რომ იმათი ხმაც არის. მასე არა პაკისტანი ასე უნდა სურს იქ სხვა მოთამაშეებიც, იმიტომ რომ ძლიერი ფინანსური დახმარება აქვს საუდის არაბეთიდან და ახლა პაკისტანი ისე ნაბიჯს არ გადაადგამს რომ იმასთანაც ჩაიჭრას საუდის არაბეთთან გაიფუჭოს ურთიერთობა და აქ შემდეგ ირანსაც გადაემტეროს ამის გამო და იქ ჩინეთისაც გადაიმტეროს. იმიტომ რომ ისედაც პრობლემები აქვს ჩინეთს აქედან გამომდინარე და ახლა კიდევ ასეთ ნაბიჯებს უთგამ ჩემთან შეუთანხმოებებით რომლის მოგვარება ორივეს გვაწყობს. შენ გაწყობს იმიტომ რომ ირანი არ დაიშალოდაჟე, მოდი და შენ დედა არ გეტიროს. და მეც მაწყობს ირანის სიტუაციის დარეგულირება რომ ნავთობი ისევ წავიღო ალტერნატიული გზებს ანამ მოუძებნო. და ბოლო-ბოლო ჭირდება ეს აბრეშუმის გზის ერთ-ერთი განშტოებად. ხო და მივედით აი მეორე რაუნდის მოლაპარაკებებზე. მე პირადად მიმაჩნია რომ სამხედრო გზით ირანის საკითხი არ მოგვარდება. ირანის ხელისუფლება არანაირ კაპიტულაციაზე არ წავა. აი ურთხეთ რამდენიც გინდათ. იმიტომ არ წავა რომ ჯერ ერთი ახლა ქვეყანას მართავენ სასულიერო პირები, სასულიერო რელიგიური პირები მუსლიმურ სახელმწიფოში. როგორი სახელმწიფოა, ვისგან შედგება ირანის სახელმწიფო გითხარით. ეთნიკური ფაქტორის აჯანყებების მსვლელობები რატომ ჩაიშალა, დიდწილად აგიხსენით. იქ სხვადასხვა ის უფრო ვრცელი თემა, მაგრამ დიდწილად რაც ჩანს, ეს გამოჩნდებოდა, მას ვერავინ ვერ დამალავდა, იმიტომ რომ ბევრი არიან, ვერ დამალავს საინფორმაციო ის არის, მაგრამ არ არის ისე როგორც ამას აშუქებენ. სხვა სურათია. ფიქრობ ნუ გარკვეულწილად ეს აგიხსენით, ხო, როგორი ეთნიკურისა იქ ამ კუთხით, ხო, სიტუაცია. ხო და სასულიერო პირები რომ მართავენ, და მას ემატება ირანული ნაციონალიზმი. მე რო ვიყავი 2018 წელს კონფერენციაზე მეშხეთში, მეშხეთი არის ახლა უხეში შედარების, მაგრამ ქართველების რადგან თქვენთან მაგეთერი და ქართველები უსმენენ. უფრო გასაგები იქნება. მეორე მცხეთა. ასე რომ ვთქვა. პირველი არის ყუმი, ჩარშავ ვიყავი და 2018-ში ვიყავი მეშხეთში კონფერენციაზე. მან ერთი კვირა ვიყავი, სხვადასხვა ღონისძიებები იყო. და იქ როცა შეხვედრა მქონდა სასულიერო პირებთან, და იქ თავისთავად გამიმასპინძლა ნახვა აღმოსავლური მეტ, ხო, იქ გამოიტანეს თავისებური ხილი რაღაცეები და იქ ჭურჭლის ინვენტარს რო დავაკვირდი, მე სურათის გადაუღე მაგას. ესე იგი, დანას, რომელიც უნდა ვაშლი გამეჭრა. დანაზე გამოქარგული იყო აქემენიანთა პერიოდის ჯარისკაცი. მანდაც იდეოლოგია აქვს წარმოიდგინე. აქემენიანთა იმპერიის.
ხალხო მუსლიმური სახელმწიფო აქემენიანთა იმპერია იყო პრეისლამური, ისლამამდე მაზდიანელები იყვნენ, ცეცხლთაყვანისმცემლები. ხო, ისლამის გადახედვით ესენი არიან უძულოები, უწუნოები. ხო და ისეთ სიმბოლიკას არ დაუშვებდნენ ესენი, რაც მათთვის მისაღები იყო, მაგრამ ეს ირანულ ტრადიციაში, მეხსიერებაში ზის მათი სიდიადე, ეს იმპერიული წარსული, აქემენიანთა იმპერია, სასანიანთა იმპერიას რომ მოდიოდა. ახსოვდა, ითვალისწინებენ ამას. ამ მომენტს. და ეს შემნიშნე მან. და მე ვაჩვენე იმას და რელიგიური სასულიერო პირი მიზის მეჯდა ეგერი რომელიც ის გუშათა კორპუსის იმას შულებს ზრდის იდეოლოგიურად ყვებავს. და აგერ მე დო აქემენიანთა ეს ჯარისკაცის გამოსახული ეს დანა. ხო, ეს კრავს ამ სახელმწიფოს ნაციონალიზმი. მე ამით ხსნი ზუსტად რომ ირანელები ამიტომ არ აჯანყდნენ ხელისუფლების წინააღმდეგ, იმიტომ რომ მათთვის მიუღებელია გარე ძალების მიერ მართული პროცესი, რომ როგორ ახლა ამერიკამ უნდა დამისვას ხელისუფლება, შახს არ შეარჩინეს, ძმარი ადენინის ცხვრიდან პროდასავლური მარიონეტი, არა და არ იყო მარიონეტი. მე მოგიყევი თქვენ იმაზე. რამდენი ნაბიჯი გადადგა დამოუკიდებლობის მოპოვებით, მაგრამ ის 53-ში რომ მოიყვანეს, ვერ ჩამოირეცხა. მოსადიყის მიერ ნაციონალიზაცია ნავთობის 51-52 წლებში შახმა ის დაასრულა 1973 წელს. ნავთობის ნაციონალიზაცია. ოღონდ დასავლეთთან ურთიერთობის არ გაფუჭების ფონზე, მაგრამ ეს ზედაპირულად ჩანდა არ გაფუჭებმა, რეალურად დასავლეთი უკვე ამზადებდა დანას და დასაკლავ ადგილს შახის რეჟიმისთვის. და 73 წლის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ყოლათაგან ერთად დამოუკიდებლობის მაყურებლებო გადაამოწმეთ ახლა კონკრეტულად ახლა რასაც გეტყვით თქვენ თვითონ გადაამოწმეთ 1973 წელს როდესაც არაბული ქვეყნები თავს დაესხნენ ისრაელს იომ ქიფურის ომად წოდებული და დამარცხდნენ არაბულმა ქვეყნებმა ხო ბოიკოტი გამოუცხადეს იმას დასავლეთს ნავთობის მიზნებზე იქ წელიწად თუ რაღაცა გრძელდებოდა მაგას ბოიკოტი მაგრამ დიდი დარტყმა მიაყენა იმას ყველაზე მთავარი რაც გამოაჩინა ამ კრიზისმა, ამ ემბარგოს იმამ, ხო დასავლეთი მოუმზადებელი იყო ჯერ ერთი ამ კრიზისისთვის. იმიტომ რომ მთელი დარგები გაჩერდა მრეწველობა, ეს მთელი ეკონომიკური გადაწყობა, ეს ფასების ზრდა, ინფლაცია, ასე მარტივი არ არის ეს, როცა მიჯაჭვული ხარ ამ რეგიონზე, მაგრამ ამ მოვლენამ ომმა და ბოიკოტმა აჩვენა შენი სუსტი მხარეები. და ამ ვითარებაში, ცივი ომის პერიოდში როდესაც დასავლეთი უკიდურესად დაპირისპირებული იყო სოციალისტურ და კომუნისტურ ბანაკთან, იქით მაოისტური ჩინეთი, მაოძედუნი თავისი იდეებით, აქეთ საბჭოთა კავშირი თავისი გეგმებით აფრიკაში, ახლო აღმოსავლეთში, ლათინურ ამერიკაში, ასეთ პირობებში ირანის შახი, მარიონეტი ჭყალებში, მარიონეტი რას აკეთებს? აიძულა ოპეკის ქვეყნები, ოპეკი გეცოდინებათ შეიქმნა 1960 წელს ნავთობ მომპოვებული ქვეყნების მიერ შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახავთ მათი მისი შექმნის ისტორიას. 60 წელს ერთ-ერთი აქტიური ინიციატორი და ეს აქტიური მოთამაშე იყო ირანი ამ იმაში და ირანის შახი აი ამ ოპეკის ფარგლებში მარტო ირანი კი არა, ოპეკი არის ამ ქვეყნების გაერთიანება ნავთობ მომპოვებლების. ერთობლივი ძალისხმევა შახს უნდა რომ ერთობლივი ძალისხმევა იქით წაეყვანათ რომ დამოუკიდებლები გამختარიყვნენ ნავთობ სფეროში. მოპოვების, გადამუშავების და ასე შემდეგ დარგებში დასავლური კორპორაციებისგან, მეტი შემოსავალი მიიღოთ იმ ქვეყნებს, სადაც მოიპოვება და ეყოთ ძარცვა, რაც იმ ქვეყნებმა გაძარცვეს ის ქვეყნები. და არ იყო ძარცვა, არ ძარცვავდნენ. თუ ის სოლიდურად უხდიდნენ იმას. მოიძიე და ნახავთ რას უხდიდნენ და თქვენ თუ გესიამოვნებათ რომ ჩვენი წიაღისეული ისე ძარცვა და კაპიკები გადმოეღო ჩვენთვის. არ ვიცი, ეს არ ამგონია თქვენთვის სასიამოვნო, ისე იყო არასასიამოვნო მათთვისაც. და რახან შახმა ამის შემდეგ შახი ბოიკოტს არ შეუერთა თავისთავად მაგრამ აიძულა დაიყოლია ოპეკის ქვეყნები ნავთობის ფასი 4-ჯერ გაეზარდათ თქვენ გესმით იქ $3 და $3 იქ 2-3 ცენტის მომატება მიდის თვეებით ბატალიები ჭობა, შეხვედრები, იქით მუხარების ტექსტები, შეფარულად დიპლომატიური რაღაცა რომ არ მოუმატოთ იქნებ რაღაცას
ეს ადგა ეს შახი და 4-ჯერ მოამატებინა რა ის ღირდა 3 და გახდა 12 არ იყო ეს უძლიერესი დარტყმა დასავლეთისთვის იყო ამის მერე როგორი პროდასალური იყო მანდ ამით ყველაფერი ხო ნათქვამია მისი ამ ნაბიჯიდან მერე დააკვირდით რომ ამ ნაბიჯის შემდეგ როგორ მომბრავდა დასავლურ პრესაში ირანში ადამიანის უფლებების რღვევაზე შახის უშიშრობის სამსახურის სავაქის მიერ მანამდე ხო რას ამბობ იმის სუფრებს უშლიდნენ იმაზე ქართულ ტრადიციებით ხიზლავა და იმის შამპანურით ის შახის უშიშრობის ციხეიმნებში დაკითხვის ცენტრებში და უცებ შეიცვალა მერე ვითარება თუმცა მერე არ ღვევდა მანამდე რას აკეთებდნენ აი აქამდე მივედით რომ ეს სიტუაცია არის ეს უნდა გავითვალისწინოთ ეს მთელი რიგი ფაქტორები რაც ახლა ჩამოვთვალე ახლა მეც ბევრი რაღაც არ ვიცი იმიტომ რომ თეკლა აქ მუშაობენ მთელი ინსტიტუტები მუშაობენ არა მარტო კითხვით არამედ მოგზაურობით შეხვედრებით კონფერენციებით ეს მრავალი წლის შედეგად დაგროვილი ცოდნა მე რასაც ვახერხებ ახლა წელიწადში შეიძლება ერთი კონფერენცია იყოს სადღაც ვიღაც შემთხვევით ასე ფეხი წამიცეს და მოხდა შემთხვევით და აქ სახში რასაც ვახერხებ ამ კითხულობ ეს მე თვითონ მიმაჩნია რომ არასაკმარისია მაინც მე მიხარია ნახე პროფესიონალი მაშინ ხარ ადამიანი როდესაც არ წყვეტ განათლებას საკუთარი თავის გაზრდას და მიხარია რომ ესე აზროვნებ მაგრამ და თავმდაბლობა არ გინდა მე ვეძებ იცი ჩემი სიტუაცია ვეძებ ხოლმე კარგ რესპონდენტებს და ირანისტი და აგ რეგიონის მცოდნე შენი დოზით რო იცოდეს შენამდეც ოდნავ მაინც მიახლოებულიც რო იყოს საქართველოში ვერ ვნახე ამას თამამად ვიტყვი ხმამაღლა ვიტყვი ისეთი ვინც არ იქნება მხარე მაინც და მაინც ვაიმე ირანი მაგარია ან ამერიკა მაგარია ობიექტურად ვისაც შეუძლია იმიტომ რომ იცი ამ ხარის ისტორიაც გეოპოლიტიკურად რა მარიალშიც იმყოფება და ეს ძალიან ბევრ რაღაცას კრავს სურათს არ გაქვს რაღაცა კონკრეტული ხაზის განათლება ამ კუთხით მთლიანად სფეროს რაც შეეხება ეკონომიკური იქნება ეს ომები იქნება ისტორიული ჯაჭვი გაქვს შეკრული და მაგიტომ მიყვარს ხოლმე შენი მოწვევა მითხარით ეკლა იქნება 1 საათზე მეტი არ მოგვიწიოსო იმიტომ რომ სამუშაო მაქვს ძალიან ბევრიო და მე გამეცინა ვუყურებდი და რომ გაიტაცი კაკალი როგორ გაგაჩერებდი ინტერნეტ საინტერესოდ საუბრობდი ისე მიახლოებით გითხარი რომ მე რაღაც იმიტომ რომ 2 საათი რომ მეთქვა მე 3 საათი მომიწოდა და ლაპარაკი ვიცი და ძალიან საინტერესო იყო კომენტარებში მოგვაწოდეს იდეაც რომ ჩინეთ ტაივანის თემებზეც თუ შეძლებთო და მე შენი სფერო არ არის და ამიტომ დიდათ აღარ გითხარი მე შემიძლია ჩინეთის პოლიტიკა ახლო აღმოსავლეთში ამისთვის კავშირი როგორ ხო ახლო აღმოსავლეთში ცივი ომის პერიოდიდან მაო ძედუნი აი 59-ში მოვიდნენ კომუნისტები ხო იმაში ჩინეთში ხო და როგორ შემოვიდნენ როგორ მოხდა მათი იდეების ტრანსფორმაცია საკმაოდ უხეშიტებით შემოვიდნენ დაიწყეს მაოისტური და კომუნისტური უпроსტოდ მაოისტური დაჯგუფებების დაფინანსება და ბოლოს ისე დასრულდა რომ მაო ძედუნი რო გარდაიცვალა ან გარდაცვალებამდე უпроსტოდ როცა მაოისტურმა ჩინეთმა შეცვალა მიდგომა დოფარის პროვინციაში ჩინეთი ეხმარებოდა დოფარელ კომუნისტებს მაოისტებს ანუ შახი ებრძოდა დოფარელ კომუნისტებს რომელსაც ჩინეთი ეხმარებოდა სამხრეთ იემენის კომუნისტური ხელისუფლება და საბჭოთა კავშირი საბჭოთა კავშირის სატელიტური სახელმწიფო იყო ისინი აფინანსებდნენ მაგათ ხო და იმათ ეხმარებოდა და მე იქამდე მივიდა ურთიერთობა ისე დათყა შახის პერიოდშივე რომ ჩინეთის უშიშროების სამსახურმა მთელი საარქივო ბაზა უშიშროების რაც ჰქონდა მოპოვებული ყველა კომუნისტი და მაოისტის შესახებ რომელიც შახს ებრძოდა გადასცა სავაქს შახის უშიშროებამ და იმათმა ისინი გაანადგურეს განეიტრალეს იქამდე მივიდა ამ ისტორიას შემდეგ იმაზე მოგვიყვებით მაგრამ ტაივანის შემთხვევაში კი შემიძლია კაცო მე ნაკითხი მაქვს ამ რეგიონებზე მაგრამ ბევრი ნიუანსები ეგ მთელი მხარე უნდა გავითვალისწინოთ ამერიკას რა როლი აქვს მისი ბაზა იქ თვითონ რა პოტენციალი აქვს მე სამხრეთ კორეაც ახლოს არის სამხრეთ კორეაც არ იქნება პროჩინური ანუ პროამერიკული ბაზები ისიც ტაივანისკენ იქნება თავისთავად იქით იაპონიას იქნება ტაივანის მხარეს ეს ყველა მხარეები უნდა გადავთვალოთ მე დასავლეთის გავლენა რა ანუ შრომატევადი ამას რამოდენიმე ხდება და
მოუწყდები ჩემი იმას საქმე. არა, ეგ არ შეიძლება, შენ ისეთ საქმეს აკეთებ, მაგას არ უნდა მოწყდე, ვასილ. ნახე რა მინდა გითხრა, თავად წამოგწდა და ერთ-ერთი როგორც კი მოიცლი უკვე სადღაც 1-5-6 დღე ერთი კვირა შეგასვენებ და არ შეგაწუხებ და ჩავინიშნე, ჩავიწერე ირანის რეჟიმის რეჟიმების სპეციფიკებზე აუცილებლად გავაკეთოთ ერთი ლაივი, მერე უკვე შევდივართ. ირანის რეჟიმი სადაც თვით, მაგრამ მე კონტექსტში ირანის ან მთლიანად რეჟიმები რა იყო, როგორი სპეციფიკით იმართებოდა, ამაზე ცალკე რა თქმა უნდა ჩაწერილი მაქვს, ამას არ გამოვტოვებ არავითარ შემთხვევაში. მადლობა. ლექცია იყო ხალხნო, უფასო ლექცია, კაცი 25 წელია სწავლობს ამ ყველაფერს და ან თავისი ნასწავლიდან და ნაშრომებიდან გამომდინარე გვაწვდის ამ ინფორმაციას და ძალიან მადლიერი ვარ შენი ვასილ, იმიტომ რომ მეც ვზივარ და ვსწავლობ. ხო ნახე, ერთი სიტყვა არ ჩამიკვეხებია, სპეციალურად არ გკადრებ. რა უნდა მეთქვა იმაზე მნიშვნელოვანი, ან რა კითხვა უნდა დამესვა იმაზე მნიშვნელოვანი, რა თემასაც შენ შლიდი და საუბრობდი. მასე პროფესიონალურად მე ვერ გამოგყვებოდი და ტყუილად გამოვიდოდა, რომ ახაცა მე გამოვჩდე და ოღონდაც კითხვა დავსვას ვარიანტი და ეს ჩემი სტილი არ არის. სტუმარი მყავს იდეალური და რატო არ უნდა ვასმენინო სტუმრის საუბარი. კიდევ ერთი მას ჩავინიშნო, მადლობა თეთლა პირველ რიგში მაყურებელს რომ გამონახეს რომ აქ ირანის ტიპს იმაზე ჩვენ საკმაოდ კარგი პროფესორები ყავს. უბრალოდ აკონკრეტულად ამ დარგის გეოპოლიტიკის დარგში არ არიან, თორე მეც მათ ნაშრომები ჩვენ ქართულ იმაზე ირანის ტიპზე მაქვს საუბარი. დე. უბრალოდ იცით როგორ არის მიყრუებულია მაინც ეს მიმართულება. ამას ფინანსები ჭირდება. მთელი რეგიონი აზის ხალხო ბუზი რო აზის ერთ იმას არ ვიტყვი რას ისი აზის ახლო აღმოსავლეთს ყველა და რა გახდა ამ მთავრობის ან წინამთავრობების ან მომდევნო ვინც იქნება სახელმწიფოს უბრალოდ პარტიის არა ნუ აღიქვა პარტიები მიდიან მოდიან ასია ხან დღეს ხარ და მან მე ჩაინაცვლებიან სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული კვლევითი ცენტრი სადაც 20-30 თუ რაღაცასე 50-მდე ახალგაზრდას მოუყრითა, თორე ვინც არის კვლევითი ცენტრები, ისინი გაჰყივიან LGBT რაღაცას, მეორე გაჰყვის სხვა რაღაცას, მე აგერ სპეციფიკური რეგიონი, რომელიც ყველას აინტერესებს, ყველა აგზის. ჩვენს პოლიტიკური და ეკონომიკური ძალიან დიდი ისეთი ტერიტორია, პოლიტიკაც, ეკონომიკაც, მსოფლიოზე გავლენას ახდენს ძალიან დიდს, ხო? ბატონმა პატა აბულაძემ დაგვიწერა კომენტარში რამოდენიმე წამის წინ, ვასკა ირანში საჰაერო დაცვა ამუშავეს ეს წუთიაო. ხო, ახლა ეს ეთერამდე მაგერ ნახე, მაგრამ არაფერი არ იქნება, რა ვერ დაამხობენ და რატო ბაქიბუქობენ თქო და არ ვიცი და ძლიერ ჭრილობებს მიაყენებენ, მაგრამ შედეგი, უყურეთ ამ დარტყმის შედეგი ხო აქვს? უტყამ იმით რომ ქსიამოვნებს მაზოხისტი ხარ თუ რაღაც შედეგები უნდა მივიდე. ეს შედეგი არ დადგება ისე თქვენ რო იძახით, იმით რომ ირანმა სახში ეს უნდა წაიღოს რაღაც. შენ ხო მიგავს? შენ ხო მობილური მიგავს? იმანმა ასე ხელწერა მაინც უნდა წაიღოს სახში რაღაცას. იმასაც არა ძლევ, ბომბე რამდენიც გინდა და რა პრობლემებს შეუქმნეს იქით სპარსეთის ყურის ქვეყნებს და იქით ხუსიტებიც რო ამოქმედოს. მერე როგორ გამბლოკავს მაგადარა რესურსი დაუჯდება და გამბლოკავს თუ არა. იმიტომ რომ სანამ მოსახლეობაში წინააღმდეგობის პროტესტი არის და რესურსი არის, ვერაფერს ვერ იზამენ, იგივე იყო ვიეტნამშიც. მაგ საკითხში ბატონი პატაც ბოლომდე გეთანხმებათ არა რა დამხობა, ეგ გამორიცხულიაო. უბრალოდ განცხადება რო იყო ახალი და რადგან ჩვენ ლაივში ვართ, მაგიტო დაგვიწერა სიახლე. ოჰო, მაგ საკითხში ბოლომდე გეთანხმება. ბოლოს მაგრამ ამას უკვე არ ვაქცევ ყურადღებას იმით რომ ეხლა ეს იქნება შეიძლება ხვალ დაბომო ან არ დაბომო ხვალ იქნება თქვენ რომ რაღაც მოლაპარაკებები რაუნდის გაცხადება მე შეიძლება ტრამპი იწყოს ერთოში თეირანში ჩავქრინდებიო რა ვიცი რა უნდა მოხდეს ამიტომ აღარ ვასაუბრე ბატონი ვასილი და არ მოვაწდინე ამან ის თქვა იმან ის თქვა ანუ განცხადებების დონეზე აღარ ვალაპარაკე ხო დავასრულებ იმ ჩვენ პროფესორებს იმაზე საკმაოდ კაი ნაშრომები აქვს უბრალოდ სფერო რო არ ფინანსდება ამას ხო დრო ჭირდება ამას ხო რესურსები თუნდაც უნდა გადაერთო აქ უნდა იჯდეს შეხვედრები კონფერენციები მოგზაურობები არქივებში მუშაობა აქ ახლა ოჯახი რო ყავს ძნელია ხომ და იმუშაო და არასისტემური გამოდის და ახლა მე რამდენს უნდა გავწდე ახლა მე ირანით ხო არ შემოიფარგლება მთელი რეგიონი კაც იქ ეკონომისტი ცალკე უნდა იყოს ამ სფეროში სადაც დაღეჭილად მომაწვის ამას
რასაც მე გეოპოლიტიკურ საკითხებს რო შევისწავლი, იმას დაურთავ და ერთად უკვე გატარდება ეს საერთო სურათი. იმის შესწავლას მიწევს, ამის შესწავლას მიწევს და ნუ რთულია მაინც, მაგრამ ვახერხებ ჯერჯერობით, როგორც ვახერხებ და სანამ ენერგია მაქვს ჯერჯერობით მუშაობ ამ მიმართულებით და მე რა იქნება არ ვიცი, ნახოთ. ძალიან მაგარ საქმეს აკეთებ რეალურად ქვეყნისთვის. ძალიან მაგარ საქმეს აკეთებ ქვეყნისთვის. იმიტომ რომ ესეთ საკითხებზე რადგან დაფინანსება არ არის, ეგ არის ზუსტად პრობლემა. ძალიან ბევრი ვერ აკეთებს ამ ყველაფერს იმის გამო რომ გასაქანი არ აქვს. და ყველაფრის მიუხედავად რომ ახერხებ და მუშაობ ამ ყველაფერზე, მადლიერი ვარ და ყველას სახელით გიხდი მადლობას მართლა ვაყოთ. დიდი მადლობა. გაიხარეთ. მადლობა მაყურებელს, მსმენელს, მოდერატორს, ნათია ძალიან დიდი მადლობა აქტიურობისთვის. მშვიდობიან საღამოს გისურვებ, მშვიდობიან სამყაროში გავხუძებოდეს ხალხნო, ბატონო ვასილი თქვენ დროებით და გემშვიდობებით, იმიტომ რომ ალბათ ერთი კვირა შეგასვენებ ეხა სანამ რაღაცა და მე კიდე შემოგაპარებ გეხვეწები მოდით თქო. მადლობა ძალიან დიდი და დროებით. პოსტებსო ვადევნებო პატამ და ძალიან ბევრ ამას ვიგებ ხოლმეო. ბატონო პატამ დაგვიწერა აბულაძემ ვასილის გვერდს ვადევნებ თვალს და მისი პოსტებიდან ძალიან ბევრს ვიგებო. ნახე რესპონდენტები, ბატონო პატა თქვენზეც მიწერდნენ დღეს კომენტარებში, როდის გეყოლებაო და რესპონდენტები რო ერთმანეთს ესე პატივისცემით და ესეთი დაფასებით მიმართავთ და ძალიან მიხარიხართ, მართლა მადლობა თითოეულ თქვენთაგანს და დროებით და გემშვიდობებით. კარგად, მშვიდობა ყველას თქვენ.